მაჩი ახაკაკეთე. ააო. დიახ, მეგობრებო, ჩანაწერიც კეთდება. შესაბამისად, ჩემი მეგობრები, რომლებიც ვერ გვერთებიან, მეരെ ნახულობენ ჩანაწერს. და ყველა თქვენგანს მოგესალმებით, დღევანდელ შეხვედრას გავუძღوئით, ну, ქიმიის ამუშავო ჯგუფი, ყველა აქ ვართ. უბრალოდ მე განვაზოგადებ რაღაც საკითხებს და ქალბატონი მანანა შეფასებასთან დაკავშირებით გესაუბრებად. ახლა რა შეიძლება იმ ნაცლს რომ რაღაც დაერთანო ჩვენ ისე დავმეგობდით რომ საქმის კურში ჩაგაყენებთ, რატომ გაახანძლებდა ჩვენი შეხwebdriver რომ ვერ შედგა და თქვენთვისაც ეს მომდევნო წელს კიდევ მეტად გახდება დეტალურად ინფორმაციული. ჩატარდა რესპუბლიკური კონფერენცია უკროს რიცხვი მოვსაც განწوانهობდა ბატონი ელისბარენიസ്ბარაშვილი, რომელმაც შექმნა საამუშაო ჯგუფის საორგანიზაციო კომიტეტის სახით და а и როгор кითხрат, исეთი рагат сасаргебло шехвет раიго, а რაც მოიცავდა კolevis akitxebs, moitsavda metodologiis tatzels, moitsavda asevtkat urtiertobebs akhalgazrdebis chuentan da kolegebis ertmanetdan da momdevno tselz, baton mailis barmatkaro kidev upro metadinformirebuls gaxdis, imeton ro indenat qola gakharebuli iqo masslavebeli am konferentsiaze. რეალურ შეხედრაზე და რაღაცა ეს შეფასებები, რეფლექსიები გააკეთა, საჭიროებები გამოიკვეთა, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა თქვენგანს, რომ წოდნოდა ეს, უფრო ადრე, ანუ უფრო მეტად გავიხარებდით ამ პროფესორ სივრცეში. გასავრედ საქართველოსში ჩატარდა სკუთაისში და აღმოსავლეთ საქართველოსში აგარონივე. დიახ, რა რა მე მე კითხოთ ასე? მაშემოდის რაღაცისგან, არა. მიკროფონი რომ გიჩონ. აა, მაჩო, გვაქვს ჩვენ შესაძლებლობა, რომ ყველასთან ხმა გაგვდიშოთ და შემდეგ აი, კი გვაქვს, გვაქვს. დიახ. და, მეგობრებო, თუ კი მოგინდებათ საუბარი, თქვენ თვითონვე ჩართეთ მიკროფონი. რაც შეxlabel ეს რესპუბლიკური კონფერენციას. რაც შეxlabel ახლა მეორე მთავარ საკითხს, უბრალოდ პირველი პრიორიტეტული. ანუ ქვეყანაში მიმდინარეობს ავტორიზაციის პროცესი და ურავესობა ჩვენგანი, გახლავთ პედაგოგი და გამოიწვია ისე, რომ რაღაცნაირად ანუ ასეთი აფორიაკებულები ვართ. огонд შეხვედრამდე და აი ეს გადაავწვიდეთ რომ ეს სამშაბათი იყოს ასეთი გაერთიანებული შეხვედრა მაშინ ფორიაკობს ადამიანი და არის გაურკვევლობაში, როდესაც რაგაცები ბევრი კითხვა არის გასაუძემელი. ამიტომ ჩვენ შევეცდებით აი ახლა ეს თითქმის თვეზე მეტია მიმდინარეობს ამ ტიპის შეხwebdriver-ით, مخარდამჭერი ჯგუფი, საკითხ შეიძლება ეს ჩვენი ჯგუფი, რომ wexmarebit school-ებს, როგორ შეავსონ ავტორიზაციის განაცხადი ჩვენ მოკოლეგებმა, როგორ აირჩიონ შეფასება, როგორ მოხდეს ანუ ამ მუშაობის დია, ანუ თვით რეფლექსია, ანუ თვით შეფასება და აი ახლა რაშია საქმე. თვითონ უშუალოდ რო გადავიდე, მე გაგიზიარებთ ახლა იმ თავარ კითხვებს, რა ზეც უნდა გავცეთ პასოخي, აი ამ სამი სამუშაო დღის განმავლობაში. და დაგიკავშირდებათ თქვენი კოუჩები და ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, ეს კიდევ ჩატარდება. უბრალოდ ეს არის ასე ვთქვათ, გაერტიანებული შეხვედრა. სხვამულია ეს ანუ ჯგუფი შეიქმნება 3 დღის მანძილზე. ეს ხაბმულია, ის კიდე სხვა იქნება. უფრადულად შეხვალთ იქ მაგნაძელსეც არიდარდოთ. ანუ საპანцо კითხვა, ანუ რამიზით ვასწავლი და სანამეორებულეთზე გადავალ ანუ რაც კი რაც რა კითხوفსაც კი ხედავთ ყველა მადგანი შესაძლებელია რომ იწოდება საგანძო კითხובად და ყველა მადგანის მიმართ ასე ვთქვათ ამ სამი დღის მანძილზე კოუჩები და თქვენ შესაძლებლობა მოგეცემათ რომ ანუ ვიფიქროთ ამ კითხوفზე და ამ კითხوفს გავცეთ პასუხი შესაძლებელია ახლა იმ კონკრეტულ სამი დღის მანძილზე მაგრამ ფიქრი დაიწყოთ აი მეგობრებო, რა მიზნით ვასწავლი? და არ იქნება ურიგო ამ ნაწილის გახსენება, რომ ზოგადად ყველა ჩვენგანი, ყველა ვერთიანდებით, რომ შევასრულოთ განათლების ეროვნული მიზნები, რომ განვახორციელოთ, როგორი მოქალაქეს აღსდასურ ჩვენ სახელმწიფოს. იმისთვის, რომ განათლების ეროვნული მიზანი განხორციელდეს, რაც არის ერთგვარი დაკვეთა ჩვენი სახელმწიფო ფოსგან ამისთვის არსებობს უთავრესი დოკუმენტი ეროვნული სასწავლო გეგმა. აი ეროვნული სასწავლო გეგმა კიდევ მოიცავს საგანმანათლებლო სტანდარტს. საგანმანათლებლო სტანდარტში კიდევ არის საავალდებულო თემა. აი რა შეიძლება ამ საავალდებულო თემის შიგნით ეს საკითხები არის ეს თેલી ჩვენი შემოქმედებითობის, განოצდილების, ასე ვთქვათ, კიდევ პროფესიული გემონების სამყარო. რომ როგორ შეიძლება რომ ჩვენ ეს სა ძებულო თემის შიგნით მოცემული საკითხები როგორ დავაკლასტეროთ, რა ნიშნით დავაკლასტეროთ, რა ნიშნით გავხადოთ ისინი ერთმანეთისთვის მონათესავე. ესე იგი, რა მიზნით ვასწავლი, აი ამ კითხვაზე რომ პასუხი გაცეთ, ეს არის, რომ უნდა განათლების ეროვნული მიზნები დაמושავდეს. ერონური სასწავლო გეგმა გამოვიყენო, რომელიც საგნობრივ სტანდარტს მოიცას და ეს ერონური სასწავლო გეგმა მოგეხსენებათ, რომ ცნებების სწავლის პედაგოგი, ანუ ცნება როგორც ასეთი, პედაგოგიკა, რომელიც ცნებების სწავლების პედაგოგიკა შემოვიტანეთ, ანუ შემოვიტანეთ ისეთი რგامي არის, ანუ ხელძვანელობ ცნებებით უნდა დავამუშავოთ საფეხური შედეგი და აი ამ საფეხური შედეგებისთვის რომ შევასწავლოთ საკითხები, გამოყენებული აქვს კომპლექსური დაანება. აი ხა ყველა თქვენგანს უკვე სასკოლო კურიკულუმი ძალიან უკვე ხშირად გესმის და სასკოლო კურიკულუმი არის ჩვენი გამოხატულება, ჩვენი ასე ვთქვათ, გზამკვლევი, რომ ამ სასკოლო კურიკულუმში მოვათავსოთ ისეთი ინსტრუმენტები აქტივობები, შესაძლებლობები, რომელიც მომწმს იმის გააზრებს შესაძლებლობას, რომ აი მეორე და მესამე ბულეტზე ვიფიქრო. რა მეთოდებს ვიყენებს სწავლასწავლების პროცესში და რა მასალაზე დაყნობით ვასწავლი. მოგეხსენებათ ჩვენ უკვე გვაქვს ამისი გამოყენtildeება აი შევსებულ კურიკულუმის ჩარჩოსთან გან გაჩვენებთ. ანუ აქ არის საავადებულო თემა, ცოტა გავავადიდებ. საავადებულო თემა, ასები არის საავადებულო წნება და ქვეცნება და შესაკმელი გვაქვს, ასე ვთქვათ, საკეთхта კლასტერი და სასწალო რესურს. ამ ეტაპისთვის მარტო ჩვენ გასაკეთებელი გვაქვს, აი ეს ყვითლად შეშებ გაფერადებულს ასაცheda. თუმცა თუ კი კოლეგები მზად არიან და თქვენი სკოლები, ჩარტური სკოლები არის და გარკვეულ გამოცდილებას ეფუძნება, შესაძლებელია მწავნველები შევავსოთ. ანუ მაგალითი რა არის კონტექსტ მაგალითი, რა არის კომპლექსური დავალების იდეა და რა შეიძლება იყოს მაგალითი შედარებისთვის. იგი დრა მინდა გითხრათ, აი ეს დოზა ყველა სკოლა თავის ვულუფას თვითონ ადგენს. უბრალოდ, რაზეც მოხდება შეთანხმება, შესაბამისად იმას განხორციელებთ და ის შეფასდება. ამდენად ეს ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული, ანუ რა <li> <li> <li>რა შესაძლებლობას როგორ ადამიანურ რესურს ფლოპსკოლა. არის სკოლები მაგალითად, მას საერთოდ უარი თქვა ავტორიზაციაზე. მცირე კონტინგენტიანობის გამო, ინფრასტრუქტურის არარსებობის გამო, ან არასაკმარისი პიროვნების გამო. თუმცა ამისთვის ეს არ არის სტრესის საგანი. ამისთვის არსებობს რაღაც ვადები. რომელიც მყარ დამჭერი ჯგუფები, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერში მყარ დამჭერას გამოაცხადებენ, გამოასწორებენ და შექმნიან იმ სასურველ პროდუქტს, რომელიც უნდა იყოს საბოლა, ასე ვთქვათ, შედეგი ავტორიზაციის შემდეგ. იგი, აი, ეს არის ის მეორე და მესამე ბულეტის ერთი წუთით მიგობრებო, გადმოვიდეთ თქვენ თქვენთან. ესე იგი, მე მითხრა რომ ხვა გავtilde show-ის ჯერ. რაც შეეხება მეორე და მესამე, ანუ რა მასალაზე დაყნობით ვასწავლი. Ну, მეორე ეს არის, რომ კომპლექსური დავალება, შუალედური მიზანი გაក្តა, ანუ კომპლექსური დავალება არის შესაძლებლობა, საშუალება biznesის მისაღწევად. ну амнацэлზეც коучებთან გექნებათ საუბარი ეს პირველი დღის მოდული გახლავთ და რამასალაზე დაგտնობთ ანუ ეს მასალა ძალიან მნიშვნელოვანია ამისთვის ჩვენ გვაქვს ვირტუალური რესურსი რეალური რესურსი matcheri სახამზღანელო matcheri ელექტრონული პორტალი სხვადასხვა შემეცნებიティ გვერდები და амнацэлზეც ასე ვთქვათ იმ პირველ დღეს გექნებათ და კონკრეტებული საუბარი რაც შეxlabel მეორე დღე შეფასებაზე ვისაუბრებთ და უმრავლესობა ჩვენგანი გახლავთ პედაგოგი და ძალიან ბევრ გამოწვევას მოიცავს ეს შეფასება და ამიტომ გალბატონ მანანოს თხოვე რომ რაღაცა ტიპი შეხვედრა შედგა სადაც კარგად გამოვიდა აი ეს როგორც აქვს გალბატონ მანანას გაწერილი ის ტექნიკები და პრინციპები როგორ აიგოს განსაზღვრეთ მავითარებელი შეფასებების ანუ შეფასებით წარმოადგენების. მოკეთე, ბევრი სიტყვა რომ არ თქვა, არსებობს მარტივი ტექნიკები, როგორ შევაფასოთ მოსწავლეები. და ამ ნაწელს დღეს, ალბათონი, მანანა დეტალურად ისაუბრებს და შემდეგ უკვე კიდევ დეტალურად თქვენი კონკრეტული კოუჩები. და შემდეგი არის უკვე უმ ყველაზე ადვილი, ანუ ირჩევ სადიagnოსტიკო ინსტრუმენტს, თუ როგორ შეაფასო, თუ როგორ განზოგადება მოახდინო, თუ როგორ დავფიქრდე, თუ როგორ იმუშავ ამ ყველაფერმა, თუ მე ავირჩიე შეფასების რაღაც მოდელი, თუ მე შევქმენი სასკოლო კურიკულუმი, თუ ეს ყველაფერი დაგეგმილი განხორციელა, ანუ როგორ როგორ გავაკეთე ეს ყველაფერი, ამისთვის მესამე დღეს შემოთავაზებული იქნება სადიagnოსტიკო strumenti. მოკრედ, რაც კიდევ მინდოდა მეთქვა, ეს არ არის, ეს რეკომენდაციო ხასიათი, ეს არის ცნება. აი ცნებებით სწავლების პედაგოგიკას ძალიან ამშვენებს ქვეცნებების შესაძლებლობა, იმიტომ რომ კიდევ უფრო გვიზუსტებს. ამიტომ ქიმიის ჯგუფმა შექმნა ასეთი ცხრილი. და რა ვიცი, ყველა გვეუბნება, რომ გაადვილდათ კომპლექსური დავალებების თვითონ განხორციელებათ, პროცესის დანახვაც, თუნდეს ცნება როგორ მშავდება ხსნ არში როგორ მუშავდება ფიზიკურ და ქიმიურ მოვლენაში, როგორ მუშავდება თქვა განგარიშებებში და აი ეს ცნებები დაშლილი გაქვთ მეგობრებს ქვეცრებებად. და აი ეს არის ცხრილი, რომელიც რეკომენდაციო ხასიათის არის, საავადებულო არ არის და ამ ცხრილსაც მოგაცოდით სამუშაო შეხვედრებზე. მოგეთ ბევრი რომ გავაგცელოთ ზვირფასო მანჩო, ანუ შეფასება რაღაცნაირად გავუზიაროთ ჩვენს მეგობრებს. მადლობა. კი ბატონო. პოდი ის პოდი ის, ბატონი მანანა დაიწყეთ ესი კითხვა. სოფო. დიახ, ცოტა გიან მომიყე შემოსლა და ეს სამ დღიანი შეხვედრა, როდის არის და რომელი გუბში ვერ გავარკვიე? აა თქვენ რომელ სკოლას წარმოადგენთ? გორიდან ახსო გორის რაიონის სოფელი ახალდაბა. ფშეიტრება, ჩატში ჩამიწერთ და მე თქვენ კონკრეტულად მოგაცდით ანუ კოუჩის მოკრედ დაგიზუსტებთ პირადად მე და ყველაფერს მოგაცდით, რომ მოჯგუფში ხართ, რომელ კოუჩთან. დიახ, ჩატში ჩამიწერთ. კარგი. აა, ნათია, თქვენ ხართები? დიახ, ნათია. კი ბატონო. უბრალოდ სკოლამ იმითითეთ, ნათი. კარგი, კარგი, მადლობა. თქვენ მადლობა. ტოფია გაზიარება რომ მოხსნათ. დდღმა თუ შეიძლება კოლეგებს განვგზავნოთ თვხმას და მეგობრებო, მე ხმას გამოგიერთავთ, თქვენ მე მეერთეთ, თოთაქ შეიძლება. მაჩო, ხმა ჩარტეთ თვითონ თქვენ. ბატონო здрават можемсамებით კიდევ ერთხელ როგორც кабатана софиямда анса დღეს უფრო მეტი акценტი უნდა გაკეთდეს შეფასების ნაწილზე ანუ როგორ ვაფასებთ მოსწავლეთა მიღწევებს კომსაზღوئელ და განმავითარებელი შეფასების ფარგლებში და ახლა ჩვენ გვესწრებიან ის სკოლები, რომლებიც ამკვირაში უკვე კოუჩინგის პროცესში იყებენ მონაწილეობას და ის მასშტაბლებლებიც, რომლებიც ან უკვე იყო მათთან ეს პროცესები მიმდინარე, ან აწი უნდა გაიარონ შესაძლო ამ სემესტრში, შესაძლო ამ შემდეგი სემესტრიდან და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ის რა აქცენტებზეც დღეს ვისაუ, რა ზეც გავაკეთებთ აქცენს დღევანდელ შეხვედრაზე, ნებისმიერ შემთხვევაში, ვართ თუ არა ჩართული თული ამ ავტორიზაციის პროცესში ანუ განაცხადისთვის ვაკეთებთ თუ არა განაცხადს სამ ეტაპზე შეფასება თანხმდებით ყველა რომ ეს არის გახლავთ სასწავლო პროცესის განუყოფელი ნაწილი ხო ეს აუცილებელი და მიმდინარე და შემაჯამებელი თუ ასე შემდეგ შეფასების გარეშე სასწავლო პროცესი წარმოუდგენელია შესაბამისად ამაზე აქცენტიც დღეს მითუ მეტეს რომ წინა შეხვედრების განმავლობაში იყო ამაზე კომ entarebit tkhovna rom ragats kid ev ertxel da dazustebit tsodno da am kwalaperse amiton gadavtsqit et rom dge dgevaneli shekhvedra sorets shepasebas meuzghnat upro didi natsili misi ერთი თვე უნდა მეკნებამ, ჯერ დავიწყოთ შეფასებით და გავგზავნოთ იმ რესურსებს, მასალას, ვისაუბრეთ ერთად, თქვენთან ერთად განხილოთ ეს ყველაფერი, განმსაზღვრელ შეფასებაზე გავაკეთოთ თავდაპირველი აქცენტები, თუ კითხვები გექნებათ და ალბათ გექნებათ ეს კითხვებიც გავაზიაროთ აუცილებლად ამისთვის გამოვყოთ დრო, შემდეგ გადავიდეთ განმავითარებელ შეხვედრაზე, თუ ძალიან არ გაგგგრძელდა, ვეცდებით დიდ დრო არ წაგართვათ და ისიც დავასრულოთ კითხვა პასუხის რეჟიმში და თუ სვლელობისას რაიმე გაჩნდებათ, ხელი აწიეთ, ან შემოგвихმიანეთ, ან შეგვაჩერეთ, როგორც თქვენთვის უფრო მოსახერხებელი იქნება, ან მოინიშნეთ კითხვები და ოდესაც დასრულდება ის გაცნობითი ნაწილი, მაშინ გავაკეთოთ კითხვა პასუხის რეჟიმში, მაშინ გახსეთ უკუკავშირიები ერთმანეთის მიმართ და თხოვნამდექმნებათ აქტიური ჩართულობით რაღაცა კითხვებს მოდავითოვებთ, აკ ყველა იმისთვის ვართ ერთმანეთს გავაზიაროთ, გამოცდილება, რაც დაგვეხმარება აუცილებლად მიმდინარე პროცესებში და ზოგადად სასწავლო პროცესის წარმართვაში. მოკლედ, როგორც დავანოზეთ, გავაზიარებ ახლა ეკრანს და გაგიზიარებთ პატარა საპრეზენტაციო მასალას, უბრალოდ უნდა დამიდასტუროთ, ჩანს თუ არა თქვენთან გაზიარებული დოკუმენტი. დიახ, დიახ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. აი ასე ცოტა დაზოდე კიდეც. აჰა. კი ბატონო. კარგი, და დაიწყოთ მოკლედ, რისთვის ვაფასებთ? აა აწერე მიმდინარეობს უკაცრავად. დიახ, ჩანაწერი, დიახ, ჩანაწერი მიმდინარეობს, აა შესაბამისად თქვენ ესრებით ამ სემინარს თუ ამ შეხ სამუშაო შეხვედრას ამ ჩანაწერზე წდომა გექნებათ, ჩატშიც გამოჩნდება თქვენთან და შესაბამისად ნებისმიერ დროს შეგეძლებათ რომ ნახოთ ან დააზუსტოთ რაიმე მოცემულობა ან დაგვეკონტაქტოთ ჩვენს და ჩვენც აუცილებლად გიპასუხებთ შეკითხვებზე. მოკლედ შეფასებას ვეხებით დღეს ეს გახლავთ გამსაზღვრელი განმავითარებელი შეფასება და დეტალური მიზანი რა არის ამ შეფასების რომ აი ამ შეფასების მიზანი გახლავთ ის რომ გაანალიზოთ ეს მოსავლეების მიღწევები, აი შეიძლება მათი შეფარખები, რამ განაპირობა ის მოცემულობა, იმისათვის რომ დაвихმაროთ მოსავლეს. დავეხმარებით თავად მოცემულო მოცემლობისთვის, იმისათვის რომ მიღწეული იქნას ერონული სასწავლო გეგმის ჩვენი სტანდარტਿਤ გასაზღვრული შედეგები, ხო როგორც სოფია. გასაზღვრული და განვითარებადი შეფასება, როგორც აქამდე ყოველთვის ვაკეთებდით, შეფასების ეს ორი ტიპს განვიხილოთ. ter და საზღვრელი შეფასები შეფასებისთვის ახლა მითხუმეთ ეს, რომ შესაძლოა სკოლები უკვე ჩაერთო ამ პროცესში, ავტორიზაციის პროცესს გულისხმობ. აუცილებლად უნდა გაგაცნოთ ეს მოცემულობა, რომ ერონულისის გეგმა გვთავაზობს განსაზღვრელი შეფასების ორ მოდელს. და ძალიან გთხოვთ ახლა ყურადღება მიაქციოთ ამ მოდელებს შორის რამს განსხვავება, განსხვავება და იმიტომ რომ ის სკოლები რომლებიც შર્ტული არის, ნუ უკვე ამ კურსში დაიწყეს პროცესებში მონაწილეობა, ავტორიზაციას გულისხმობ. შესაბამისად, მათ მოઉწევთ შეარჩიონ შეფასების, გამსაგრელი შეფასების რომელ მოდელს აირჩევენ. ამიტომ რაღაც დაზუსტებით რომ ვიცნობდეთ ამ მოდელების სტრუქტურას, როგორ გამოვიყენოთ ის სასწავლო პროცესში, ეს აუცილებელია. მოკლედ, პირველი მოდელი, ეროვნული სასწავლო გეგმა, თავაზობს 4 მოდელს, როგორც თქვენ თქვით, და პირველი მოდელი სპარგლებსში ნიშანი იწერება, მიმდინარე საკლასო საშინა და შემაჯამებელი დავალებების კომპონენტში. და ამ სემესტრულ курსს როგორც ვითვ Литხოლმე, მასტავლებლები, ჩョურებრივად გამოვითვით ამ სამი ნიშნის საშუალო არითმეტიკულით, ამ სამი კომპონენტი საშუალო არითმეტიკული საფუძველზე, ხოლო მეორე მოდელი, მეორე მოდელის შემთხვევაში, შერჩევის შემთხვევაში, ნიშანი იწერება მხოლოდ შემაჯამებელი დავალების კომპონენტში. და ამ შემაჯამებელი დავალებების რაოდენობას, ოპტიმალურ რაოდენობას, თავად განსაზღვროს სკოლა. ეს მითითება რომ დაავშათო ორჯერ, სამჯერ თუ ხუთჯერ უნდა გააკეთოს მეორე მოდელის ფარგლებში შემაჯამებელი შეფასება, სკოლამ ინდივიდუალურად იღებს გადაწყვეტებას. ახლა ნახოთ ასეთი მოცემულობა. დაშიფეთ. წუთით ცოტა ჩამოწეულო, ესან ცოტა დავაფაროთ. მეორე მოდელი ძველია? ჰო, დიახ. ახლა ხმა შემოდის, ახლა შემოდის, შეიძლება რომ გამოართოთ ხო, თუ რამენა უთხარ აპო უკაცრომ უშუალოდ შემაჯამებელ დავალებაში არიწერება, ხახულა, აი მე როდესაც არა, არა, დათქმაა უნდა. დიახ, შემაჯამებელი, დიახ, ეს იყო შემაჯამებელი. ნა, ნანჩო, თუ შეიძლება ჩარტეთ ხმარა მე გამორთე საერთო ჰმმ დიახ, დიახ, მანჩო. კი ბატონო, ბოდიშს გიხდით. აი. მოგובה თუ შეიძლება, რომ ხმა გამართოთ ცოტახნით, ოდესაც კითხვე-პასუხის რეჟიმზე გადავალთ, შემდეგ შეგვეძლება უკვე კითხვებიც დავსვოთ და რა თქმა უნდა, პასუხებიც გავცეთ ამ კითხვებს. მოკლედ პირველი მოდელი, როგორც თქვით, პირველ მოდელში ნიშანს უწერთ მიმდინარე საკლასო, საშინავო შემაჯამებელი დავალების კომპონენტში და ფასდება პროდუქტი. პროდუქტში გულისხმობთ ნებისმიერ მოცემულობას, ეს იქნება საკლასო წერა, იქნება საშინავო დავალება, იქნება შემაჯამებელი დავალება თუ მიმდინარე აქტივობის დროს განხორციელებული მიმდინარესასწავლო პროცესში განხორციელებული აქტიობა, შეიძლება quiz ან ნებისმიერი მოცემულობა, მაგრამ პროდუქტი, ანუ მოსწავლის მიერ შექმნილი პროდუქტი. რომელშიც წert ნიშანს მეორე მოდელის შემთხვევაში არიწერება პროდუქტში ნიშანი ანუ არქმნის არ ვაძლევთ მოსავლეს იმ კლასიკური გაგებით როგორც აქამდე ვაკეთებდით ხო ყოველთვის ვაძლევდით ტესტს ან რაიმე სხვა მოცემულობას რომელშიც რომელიც უნდა დაეწერა მოსავლეს შესაბამისად ამას ვთვლიდით შემაჯამებელ დავალებად მასში წertდით ნიშანს და ასეთ შემთხვევაში ეს ნიშანი მონაწილეობ და იმ საშუალო არითმეტიკულისdataTable-შიც. მოკლედ, პირველ მოდელს განვიხილავთ მოდელს აუჩილებლად ნიშანს წერ, ოღონდ პირველ მოდელის შემთხვევაში ფასდება პროდუქტი, მეორე მოდელის შემთხვევაში ვაფასებ პროცესს და რას მოიაზრებს პროცესი, ხო? როგორ უნდა მოვახერხოთ, რომ პროცესი პროცესში დავწეროთ ნიშანი და რას ნიშნავს ფასდება პროცესი. აქ ერთი თavari მოცემულობაა. ჩვენ სასწავლო პროცესს განვიხილავთ сsastavlo <muchos> protsess ganih Tu sheidzleba mikrofonebi rom gamortot. Dia, sastavlo protsess ganihilav, rogots. Dia, tu sheidzleba mikrofonebi rom gamortot. Aqla me vegar khdedav chemi mikrofoni gamortulia tu ara. Ara chem mikrofoni chartulia. Da tvoini saheli bzani Sofiassa aks, isa man banana chartuldi. Ah, სოფია ჩართული გაქვს მიკროფონი? სოფი, მიკროფონი გამორთე. ბოდიშს გიხდით. დიახ. კარგი. დერ ნათქვამთ საუბრობთ პროცესზე და ეს პროცესი რა არაფერია თუ არა, აა, გასასწავლო პროცესი, რომელიც როგორც ეროვნული, ახალი ეროვნული გასასწავლო გეგმა გ ウェუბნება, რომ დაფუძნებული უნდა იყოს წნებებზე, წნებების მიმართ სწავლების პრინციპზე, აგრეთვე აქ როგორც გითხრა უკვე სოფიამ, აუ და აქამდეც ვიცით, რომ შესაბამისად გასასწავლო პროცესში აქვს ინსტრუმენტი და ეს ინსტრუმენტი ჩემთვის არის კომპლექსური დავალება, ამ კომპლექსური დავალება ფარგლებში ვსწავლობ საკითხთა მოცემულობას, რაღაც მსგავსი საკითხს შესაბამისად, ანუ განმოვიאסროთ პროცესი კომპლექსური დავალების განხორციელების, რომელიც მიმდინარეობს რამდენიმე გაკვეთილის განმავლობაში, თავუშათ 6-7 ან 5 გაკვეთილის განმავლობაში, შემდეგ ახალი საკითხთა ერთეული შემოди საკითხთა მოცემულობა, სადაც ახალი კომპლექსური დავალება შემოვიდა, იმ კომპლექსური დავალების ფარგლებში ვსწავლობ თამ ყოლაფერს და сейчас же განკეთდება სასავლოწლის ბოლომდე ყველა კლასი 9.5 უკვე 11 კლアシც იმიტომ რომ შემდეგი წლიდან ახალი წიგნებიც გვექნება 11 კლასის სახელმძღვანელო სტანდარტის საშუალო საფეხურისაც უკვე გაცერილი გვაქვს ახლა როგორ უნდა მოახერხოთ როგორ მოვიязრებთ რომ მეორე მოდელის არჩევის შემთხვევაში ნიშანი დავწეროთ მხოლოდ შემაჯამებელი შეფასების კომპონენტში და რას მოიცავს ეს კომპონენტი. თავშოთ ასეთი მოცემულობა, რომ შემაჯამებელი და ისიც ვთქვათ, დასაწყისში, რომ ამ შემაჯამებელი შეფასების ანუ დავალების, შეფასების რაოდენობას თავად escola განსაზღვრავს ოპტიმალური რაოდენობას რამდენის მისთვის მისაღებია. თქვათ escola განსაზღვრა, რომ აი ამავე ძიე მეორე მოდელი და სამჯერ უნდა შევაფასო მოსწავლე ამ სასწავლო წლის განმავლობაში. ეს სამჯერ თქვათ შესაძლებელია იყოს ნოემბერში, თებერვალში და მაისის ბოლოს ან იმის დასაწყისში, ხო? ახლა ასეთი პროცესი წარმოვიდგინოთ, რომელიც მიმდინარეობს სასწავლო წელს დაうშათ მერვე კლასში. და სექტემბრის 15-დან ნოემბრის ბოლომდე ვასწავლი გავიარე ერთი ან ორი კომპლექსური დავალება ამ კომპლექსური დავალების ფარგლებში შევასწავლებ რაღაც საკითხთა მოცემულობა და აი ამ პროცესის განმავლობაში კლაში მყავს დაუშვათ 29-30 ან 20 მოსწავლე 2-3 პარალელით სკოლებში ან შესაძლოა მხოლოდ ერთი თუმცა კონტინგენტიანია რამოდენიმე მოსწავლე არ აქვს ამას ნიშნულობა და აი ამ თითეული მოსავლის პროცესზე დაგვიკეთე და საერთენ მე მასავლებელი ხო შესაძ შესაძლებელია ამ პროცესს ვაკვირდები და ყველა მოსწავლე ვიცი და ცოტა მოსწავლემ ყავს და შემიძლია ყველა მოსწავლის მოცემულობა დავიმახსოვრო და ვიცნობ მოსწავლეთა შესაძლებლებს შესაძლებელია მე ვურიყავს მოსავლემით უმეტეს მერგვე კლაში არ ვიცნობთ ჯერ მოსავლეებს შესაბამისად მე მქონდეს ბლოკნოტი ან შემთხვეის ჩანაწერები გავაკეთე ტიტული მოსავლის მიმდინარე აქტივობებზე რა საკეთებ და როგორ მონაწილეობს რა გაიგო რა ვერ გაიგო რაღაცა შეიძლება ჩეკლისტი მქონდეს რომელseits რომელშიც მონიშნოებს გავაკეთებ აგერ კომპლექსური დავალების განხორციელება დაასრულეთ პირველი კომპლექსურის თქვათ ამ კომპლექსური დავალების პროდუქტის შექმნა ამ კონკრეტულ ტომა მოსწავლემ, შემდეგ გასიტყების პროცესში გავეცი უკვე კავშირი და ასე. შემდეგ მოკლედ წარმოვიდგინოთ ეს პროცესი, ხო? აი ამ პროცესის განმავლობაში მე არ წერ ნიშანს, არც მიმდინარე ნიშანს ა კლას ვარ წაში დავალებაში არ წერ ტესტს, რომელსაც შემაჯამებელ დავალებას ვარქმევ. მე ვაკვირდები მოსწავლეს პროცესში, განსაზღრავ მე მასწავლები, ჩემმა მოსწავლემ ინდიკატორებთან მიმართებით, რომელიც ერონულიSსასწავლო გეგმით მავს სტანდარტით განსაზღვრული რა გააკეთა რა შეძლო და აი ამ პროცესში მთლიანად მიმდინარე პროცესი დავშათ ნოემბრის ბოლოს წერნიშას და ეს ნიშანი არის ის შეფასება, ამ შემთხვევაში შემაჯამებელი შეფასება, რომელიც წლის განმავლობაში თქვათ სამჯერ უნდა განხორციელოთ, დავშოთ ქიმიის მასშტაბელმა და შესაბამისად წლიური ნიშანი უნდა დავწერო ამ სამი ნიშნის საშუალო არითმეტიკულით. აი, ეს არის მეორე მოდელის ფარგლებში, რაც მოიაზრება, შესაძაც მეორე მოდელზეც საუბრობ, შესაძაც ვაფასებ პროცესს და არა კონკრეტულ პროდუქტს რაიმე ფორმით. эс იქნება ტესტი თუ ეს იქნება რეფერატი თუ ეს იქნება პრაქტიკული მეცადინეობა თუ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს პროცესი რა თქმა უნდა არ გამორიცხავს ამ ყველა აქტივობას ამოცანებსაც ხსნით პრაქტიკულ მეცადინეობებსაც ვატარებთ კომპლექსური დავალების განხორციელების პროცესში ქვიზებსაც ვწერთ მაგრამ ის მოცემულობა რასაც მოსავლე წერს არ ფასდება ნიშნით, ანუ მოსაულეს მოსაულესთან არ მიდის ნიშანი ჟურნალში, არ წერთ ნიშანს და შესაბამისად მე მასავლებელი ჩემთვის ვაკეთებ ჩანიშვნებს, თუ ეს მჭირდება ან არ ვაკეთებ, თუ ამ ედაც მახსოვს და ვიცი ამ შემთხვევაში. მოკლედ არ აქვს მნიშვნელობა, როდესაც გამსაზღვრელ შეფასებაზე ვსაუბრობ, და თუ გამსაზღვრელ ქულას ვწერ პირველი მოდელის ფარგლებში თუ მეორე მოდელის ფარგლებში, აუცილებლად უნდა მქონდეს გამსაზღვრელი შეფასება სებისთვის რუბრიკა, სადაც მექნება გაწერილი, რას ვაფასებ და რა ქულას ვწერ და შესაბამისად ეს რუბრიკა უნდა იყოს გაწერილი ამ რუბრიკაში ინდიკატორები, კრიტერიუმები. რით მიხედვით ვაფასებ და ეს კრიტერიუმი უნდა გამომდინარეობდეს აუცილებლად ეროვნული სასწავლო გეგმის ჩვენი საგნობრივი სტანდარტიდან. ეს პირველ და მოდელს მეორე მოდელს შორის რაღაცა ესეთი გასხვავება რაც არის რომ არ კარგად გქონდეს გამიჯნული ეს ორი მოდელი ერთმანეთისგან იმისათვის რომ შემდეგ 3 დღის განმავლობაში ოდესაც კოუჩინგის პროცესს დაიწყებთ სკოლებთან უნდა შევარჩიოთ რომელი მოდელი იქნება ჩვენ შემთხვევაში უფრო მისაღები რომელ მოდელს გამოიყენებს სკოლა, იმიტომ რომ შემდეგისასწავლო დვიდან რომელსაც შეჭერებს არჩევანს ამაზე დაყرნობით უნდა განხორციელოს სასწავლო პროცესი. თახნდებით რომ ნიშანს ვწერ სტანდარტით განსაზღვრულ ინდიკატორებზე დაყرნობით შექმნილი რუბრიკის საფუძველზე და ეს განმავითარებელი შეფასების რუბრიკა, უკაცრავად, განსაზღვრული შეფასების რუბრიკა გახლავთ და ახლა ერთი патара моцемულობა ამ რუბრიკასაც გაგიზიარებთ რა თქმა უნდა თუმცა დასაწყისში უნდა ვთქვა ერთი მთავარი კითხვაზე ხო პასუხი როგორ უნდა შევქმნათ გამსაზღვრელი შეფასების რუბრიკა თანხმდებით რა თქმა უნდა რომ ნებისმიერ შემთხვევაში ოდესაც ნიშნავს ნიშანს ვერ არ აქვს მნიშვნელობა რომელი მოდელის ფარლებში და როდესაც განსაზღვრელი შეფასების რუბრიკაზე საუბრობთ აუცილებლად უნდა ამოვიდეთ სტანდარტიდან აი მაგალითად აქ მოცემული მაქვს დავითანე слайდზე თქვენთვის ჩვენი ერონომიის შესწავლა გეკმის სტანდარტიდან აი როგორ მოცემული აქვს აღნობრივი სტანდარტი მერვე კლასის მეორე თემა ეს გახლავთ ჰაერი და ამ სტანდარტში გაწერილი აქვს მოსავლი რა უნდა შეძლოს ინდიკატორები სამიზნე ცნებების მიმართ და ვიცით ისიც რომ ქიმიაში სამიზნე ცნება გვაქვს ნივთიერება, ფიზიკური, ქიმიური მოვლენები და ქიმიური ბმა. და აქ ის მოცემულობა, ანუ ის ცოდნა, რაც უნდა დაგרובოს მოსწავლემ, სწორედ ამ სამიზნე ცნებების მიმართ არის გაწერილი და ჰაერი უკვე ალბათ უმრავლესობა აბსოლუტური უმრავლესობა სკოლებმა ქიმის მასწავლებლებმა გავიაზრეთ მოსწავლეებთან ერთად, შევისავლეთ ეს საკითხი და მესამე თემაზე ვართ გადასული მეერვე კლასში, შესაბამისად აქტუალურია ახლა ეს ყველაფერი და აქ და კონკრეტებული გვაქვს სწორედ ის ინდიკატორები, რომლის მიხედვითაც ჩვენ გვქმნით კრიტერიუმებს და ეს კრიტერიუმები რომ შევქმნათ რა უნდა გავითვალისწინოთ ამისთვის. შეფასების რუბრიკა, განსაზღვრელი შეფასების რუბრიკაზე ვსაუბრობთ. უნდა მოიცავდეს შესაძლოა მოიცავდეს ყველა სამიზნე ცნებას, ან ორიენტირდებოდეს მხოლოდ რომელიმე მათგანზე, 2-ზე ან 1-ზე. გაჩნია ის თვითს ვაკეთებ განსაზღვრელი შეფასების რუბრიკას. ახლა განსაზღვრელი შეფასების რუბრიკა პირველი მოდელის შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში თუ ნიშანს ცერ კომპლექსური დავალების განხორციელების პროცესში რომელიმე აქტივობის დროს რა შეასრულა მოსწავლემ მაგალითად თემა ჰაერის ფარგლებში ვასწავლი რეაგენტის ანუ ქიმიური რეაქციის გათანაბრებას, ასეთ შემთხვევაში რეაგენტი პროდუქტი უნდა იყოსდეს მასის მუდმიობის კანონი უნდა გამოიყენოს შედგენილობის მუდმიობის კანონი კოეფიციენტების დასმა და ასე შემდეგ, ანუ ფაქტია რომ საძლოა ერთი ან ორის ამიზნეცნება იყოს შეთვის აქტუალური მაგალითად ნივთიერება და ფიზიკური და ქიმიური მოვლენები თუ კომპლექსურ კაცრავად თუ შემაჯამებელ ტესტს ვაწერინებ ოღონდ ის ტესტიც რაღაცა მხოლოდ შემოსახაზი დავალებებით არ იქნება და გაწერილია ღია და ბოლობიც აზროვნო პროცედურული ჩოდნაზე ორიენტირებული და პირობისეულ ჩოდნაზე ორიენტირებული და არ იქნება მხოლოდ ფაქტობრივ ჩოდნაზე ასეთ შემთხვევაშიც უნდა იყოს გაწერილი შესაბამისად სამიზნე ცნებებზე, ანუ რომელი სამიზნე ცნები, ცნებების სცენარის მიმართული ეს დავალება. ეს კრიტერიუმები უნდა და კონკრეტდეს საკითხებთან დაქვეყნებით, მაგალითად, ჰაერის თემა, ჰაერის ფარგლებში ძირითადად ორ клаস্টারს გამოვყობთ ხოლმე, ხო? ეს პირველი, ოდესაც ჰაერის შედგენილობას ვასწავლით, ჰაერის შემადგენელი ნივთიერებებისთვისებებს, მათ გამოყენებას, შემდეგ ਦੀ ਵਾਰਤ თუ ਗੱਲ ਸੁਣਿਅਤ ਮੇਰੇ ਕਲਾਸਿਸ ਖੀਮਿਸ ਸਾਖਮਣਵਨਲੋਸ ਖੋ ਦਾ ਸਟੈਂਡਾਰਟਸਸ ਤੁ ਸ਼ੇਵਾਵਲੇਤ ਤੁਸ ਸ਼ੇਮਡੇ ਗਾਦਾਵਦੀਵਾਰਤ ਉਕਵੇ ਖੀਮਿਉਰੀ ਰੀਆਕਸੀਸ ਅਨੂ ਖੀਮਿਉਰ ਦਾ ਫਿਜ਼ੀਕੂਰੀ ਮੋਵਲਨੇਬਿਸ ਕਲਾਸੀਫਿਕਾਸੀਆਜ਼ੇ ਰੀਆਕਸੀਸ ਮਿਂਦਿਨਾਰਯੋਬਿਸ ਨਿਸ਼ਨੇਬਜ਼ੇ ਆਕਵੇ ਗਾਦੀਖਿਲਾਵਤ ਉਕਵੇ ਖੀਮਿਉਰੀ ਰੀਆਕਸੀਸ ਅਨੂ ਖੀਮਿਉਰੀ ਮੋਵਲਨਾ ਰੋਗੋ ਚਾਵਟੇਰੋਤ ਖੀਮਿਉਰੀ ਟੋਲੋਬਿਸ ਸਾਸ਼ਵਾਲਬਿਤ ਤੇ ਸ਼ੇਮੋਵਿਦਾ ਉਕਵੇ ਖੀਮਿਉਰੀ ਰੀਆਕਸੀਸ ਟੋਲੋਬਾ ਰਾਤਕਮਾ ਉਂਦ ਆਰੀਆਗੈਂਟੀ ਪ੍ਰੋ მე ვაკონკრეტებ კონკრეტულად აი ეს კრიტერიუმები, უნდა დავაკონკრეტო იმ ქსესაკითხთან ან საკითხთან მიმართებით, რისი შეფასებაც მინდა. ანუ რა ახალი წოდნაც უნდა გადავsrcset მოსავლეს. შემდეგ აუცილებლად გასათვალისწინებელი, რომ ტიტული ამ კრიტერიუმისთვის უნდა გარკვეული ქულობრივი ზონა მივანიჭო, ხო? ამ კრიტერიუმს. ეს შესაძლებელია იყოს ერთი ქულა, ნახევარი ქულა, ორი ქულა, სამი ქულა და ასე შემდეგ. და ეს ქულები აუცილებლად ჩაიცინოთ რომ შეფასების კრიტერიუმი უნდა წარმოდგეს დაデбити ნიშნის დაწერის ლოგიკას რაც გულისხმობს 5 6 7 8 9 10 და არადამაკმაყოფილებელი ნიშნები ანუ 4 3 2 1 შეფასების კრიტერიუმებით არ აღიწელება სესურველია რომ განსასწრებელი შეფასების რუბრიკას აუცილებლად სასურველია რომ ახლდეს გრაფა კომენტარებისთვის ანუ რომელიმე კონკრეტულ მოსწავლეზე რომლისაშუალებითაც შემეძლება იქვე დავწერო უცბად დავშათ ან შემდეგ უფრო დაწრილებით მასშტაბებელმა ახსნა თუ რატომ დავწერე ესა თუ ის ຄულა ამ კონკრეტულ კრიტერიუმთან მიმართებით ეს არის ის ხუთი რაღაც წესი რომელიც უნდა გავითვალისწინოთ ოდესაც განსაზღვრელი შესაძების რუბრიკას ჩმნით სტანდარტის სტანდარტის ინდიკატორებზე დაყრდნობით და ახლა გაგიზიარებთ ფესიას ერთ წუთით აი გასაცხრელი შეფასება მოდი განвихილოთ რადგან თემა ჰაიერზე ვსაუბრობთ გახსნათ ეს რუბრიკა და განвихილოთ რასაც გავს გავს თუ განსხვავად აი ასე მოკლედ, განმსაზღვრელი შეფასების რუბრიკა გვინდა, რომ შევქმნათ სტანდარტზე დაყრდნობით. და ეს პირველი და მოდელი გამიჯნულია აქ ისევ და ასეთი განსხვავება რაში მწert ნიშანს, პირველ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში, რომ პირველ შემთხვევაში კონკრეტულ ნაშრომთან მიმართებით და მეორემ შემთხვევაში ვაფასებთ პროცესში მოსწავლის მიერ შეძენას. და როგორ უნდა შევქმნათ ეს განმსაზღვრელი შეფასების რუბრიკა, მაგალითად, ერთი კონკრეტული თენისტვის ეს გახლავთ თემაハერი და ამ თემაში განვიხილოთ ჩვენ შემთხვევაში მოცემული გვაქვს სტანდარტი, აგერ ეს ერონული სასწავლო გეგმის სტანდარტიდან არის ამონარიდი, როგორც წევან გაჩვენეთ და აქვე გვაქვს მოცემული ერთი კონკრეტული საკითხი და ეს საკითხი გახლავთ цვა და ჟანგვა. თუმცა ამ თემის ფარგლებში და თემა цვა და ჟანგვას როდესაც შეეხებით, მხოლოდ ერთი წვის რეაქციას ან მხოლოდ ერთი ჟანგვის რეაქციას არ განხილავთ, ხო? ეს არის ძირითადი საკითხი, რომელიც მოიცავს და ამ საკითხის შესავლისას მე უნდა ვასწავლო რაც წეგავთქვით ხო? უნდა ვასწავლო წვის პროცესში, ჟანგვის პროცესში მონაწილე ნივთიერებები, თვისებები, რა გავლენა აქვს, დაუშვათ წვის პროცესში ჟანგბადის რაოდენობას შესაძლო დაუშვათ ам невтиерებებისთვისებიების אסარგებლო იყოს ან საფათო იყოს ადამიანისთვის რატომ ვიყენებთ წვის პროცესებს და ასე შემდეგ და აი ამ შეფასების კრიტერიუმების დასაწერად სწორედ ასეთი რუბრიკა ამ კონკრეტული მონაცემულობისთვის განსაზღვრული შეფასების კრიტერიუმი ამ შემთხვევაში ძირითადად საკითხის საკითხისთვის წვა და ჟანგვა სამივე სამიზნე ცნების მიმართ არის გაწერილი ნახეთ პირველი ნივთიერება მეორე ფიზიკური და ქიმიური მოვლენები და მესამე მეური ბმა, ანუ რა უნდა შეძლოს მოსწავლემ იმისათვის, რომ რაღაც კულა, რომელიც განსაზღვრეს, რომ განსაზღვრეთ, რომ დაგვეწერა მოსწავლესთვის, მაქსიმუმს წერტ მარცხენა მხარეს რა უნდა შეძლოს მოსწავლემ და კული, კულობრივი ზონა, რომელიც მივანიჭე. მაგალითად, ავიღოთ ნივთიერება ნივთიერების ფარდებში. რა შეიძლება ახლა რომ მოსწავლეს მოვთხოვოთ, ხო, რას ქთხოს სტანდარტი, რა უნდა იყოს მოსწავლემ და მოდი სტანდარტს ცალკე გავხსნით. ეკრანს გაቆფა მისათვის, რომ უფრო ადვილად ახსაკმელი იყოს. განახს. ის. აი საფასო საფეხურის სტანდარტი. დიახ. ეს გახლავთ საბაზო საფეხურის სტანდარტი და ჩვენ გვინდა მერვე კლასის მეორე თემა. ეს არის ჰაერი, თემა ჰაერი. აგერ ამასაც დავაპატარავთ და ცოტა გვერდზე გავგადმოწევ, იმედია თქვენთანაც გამოჩნდება ეს მოცემულობა, ანუ რადგან მინდა რომ ორივე დოკუმენტს შეხედოთ მთლიანობაში. აჰა. ნაიასე. და მეორე დოკუმენტიც აქვე გავსებთ. აგერ Имедие шанс, коллеги. ძალიან ცუდი ხומר არის, ანუ საკითხავדיה, მაინც მოგიყვებით ახლაakraцერია, მაგრამ მითხართ, თუმცა. Да, жаль, батонулა. Да, диак, спасибо. კარგი, მოკლედ, დავიწყოთ თემpa ნივთიერებების და ხო? რა შეიძლება სტანდარტი რას მეუბნება, რა უნდა იყოს ეს ამ თემის ფარგლებში ჩვენ შემთხვევაში მოსწავლემ. და აგერ გვეუბნება, რომ თნeba ნივთიერების ფარგლებში უნდა იყოს შეიძლება ინილობაში შემოვალი მარტივი და რთული ნივთიერებების ფიზიკური თვისებები, შესაცვლა ის ექსპერიმენტულადაც იყოს შესწავლილი, აუცილებლად უნდა იყოს რომ ნახეთ, შემდეგი მოცემულობა აი აქ აქ გვაქვს რომ უნდა ხაირი შედგენილობაში შემოვალი ნივთიერებების გარდაქმნების ახსნა უნდა შეეძლოს, ამ ნაერთების ქიმიური ფორმულების შედგენა უნდა შეეძლოს ატომის აღნაგობის საფუძველზე. შემდეგ გვიწერია სტანდარტი, რომ პრობემის გადაჭრა უნდა შეეძლოს ნარევის კომპონენტებად დაყოფის ხერხების, ხაირი შედგენილობა შედგენილობაში შემოვალი ნივთიერებების ქიმიური და ფიზიკური თვისებების გამოთვლების გამოყენებით აუცილებლად უნდა იწოდდეს ხაირი შედგენილობაში შემოვალი ნიერთიერებების მონაწილეობით მიმდინარე გარდაქმნები გარდაქმნების დროს რა ხდება ქიმიური რეაქციის ნიშნების ამოცნობა უნდა შეეძლოს შესაბამისად ქიმიური რეაქციის პળોბების შეძენა მასის მუდმიობის კანონის საფუძველზე სხვადასხვა სახის მაგალითად ცვის ჟანგვის ქიმიური რეაქციების აღწერა ყოველდღიურობასთან კავშირში აგრეთვე გვიწერია რომ ჰაერის ნიშნალობის შეფასება ადამიანის ყოფაცხოვრებასა და ბუნებაში დაвисиურებadze მსჯელობა უნდა შეეძლოს და სხვადასხვა სფეროს დაკავშირება баша албадис нахши рожанги синертулияერების და სხვानिტიერებების წოდნის გამოყენებასთან. ნახეთ თემა ჰაერში მოცემული გვაქვს რა უნდა შეძლოს მოსწავლემ და ჩვენ ჩვენ შემთხვევაში, როდესაც გამსაზღვრელი შეფასების რუბრიკას ჩკნით, ანუ ამ ინდიკატორებს კრიტერიუმები გარდაქმნა გინდა, უკვე ვაკონკრეტებთ ჩვენ კონკრეტულ საკითხთან მიმართებით, ანუ წვა და ჟანგოსთან მიმართებით, რას ველოდებით მოსწავლებისგან, ანუ რა წოდნა უნდა მიიღოს მოსწავლემ, რომელსაც შემდეგ დაביდასטורებს და კულობრივად შევაფასებთ. აი ნიფთიერების ფარგლებში წვისა და ჟანგვის პროცესში მონაწილე მარტივი და რთული ნიფთიერებების დახასიათება უნდა შეצלოს ფიზიკური, ქიმიური თვისებების მიხედვით და ეს ნამდვილად გochonda სტანდარტში. შემდეგ გვიწერიათ ცნება ნიფთიერების ფარგლებში, რომ პრობლემის გადაჭრამ და შეצלოს წვის პროცესში მონაწილე ნიფთიერებების თანაფარდობებსა და მიღებული ოქსიდებისთვისებრივ და რაოდენობრივ შეკენილებას შორის კავშირი საფუძველზე. ფიზიკური და ქიმიური მოვლენების ცნების ფარგლებში რა უნდა შეძლოს მოსწავლეს? უნდა შეძლოს ქიმიური რეაქციის ნიშნების ამოცნობა, წვის პროცესების, ჟანგვის პროცესების აღწერა. აგრეთვე უნდა შეძლოს ამ ნივთიერებების მონაცემებით, მიმძიმნარე გარდაქმნების ახსნა, ქიმიური რეაქციის ტოლობების შედგენა, მასისა და შედგენილობის მუდმიობის კანონის საფუძველზე და სხვადასხვა სახის წვისა და ჟანგვის сиеписъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъъ კონკრეტულად წვის პროცესებ ზე ჰაირის შემდგენელი ნივთიერებების მონაწილეობით მიმდინარე და რა თქმა უნდა ჟანგბადის ჰაილის შემდგენლობაში შემოვალი ერთ-ერთი ნივთიერება და წვის პროცესი მის გარდა ის შეიძლება როგორც ჟანგვის არ არ მიმდინარეობს და ქიმიური ბმის პარგლებსში სტანდარტის გვეობნება რომ უნდა მოახერხოს მასწავლემ რომ აკეთ დასაწჭირშიც გვაქვს უნდა მოახერხოს მოსავლე რომ აი ამ ატომთა შროლის კავშირების საფუძველზე მათ არიციან ხო ჯერ დავშათ ქიმიური დმის მექანიზმი წარმოქმნის მექანიზმი ამას მესამე თავში ვეხებით თუმცა ის რომ თემა ჰაირის ფარგლებში და იმ წვის პროცესების ამსხველი რეაქციების შექმენისას მაგალითად მოდელების საშუალებით შეიპასავთ დააუცილებლად ვასწავლოთ მოスタვლებს რომ მისათვის რომ ხდდეს ქიმიური რეაქცია უნდა მოხდეს რეაგენტებს შორი რეაგენტების მოლეკულებს შორი ატომებს შორის არსებული ბმების ან კავშირების გაწყვეტა შემდეგ ახალი ნივთიერების წარმოქმნა ახალი კავშირების დამყარება და სწორედ აი ამის ახსნა უნდა შეძლოს ქიმიურ მასთან მიმართებით მოსავლემ როდესაც რომელიც ნინდა რომ ქული შევაფასო ახლა როგორ ვაფასებ ქული ხო ჩვენ თქვით დასაწყისში რომ აუცილებლად უარყოფითი ნიშანი ანუ 4 3 2 1 კრიტერიუმით არ აღიწერება უარყოფითი შეფასება ჩვენ 6 ქულა ანუ unda 6 sikula gavanațilos 3 miznatsnebeze, tven shemtkhvavashi 3 mizni 3 miznețneba gvaqs da shesad tvitno 3 miznețnebas masstavlebelma tavisi shekhedulebis amebranu ra motsulobit aps gațerili martskhenasvet imis mikhedvit miantșula nivtneba nivtierebis parglebshi 2 kulam ivan nițet motsemulobas ratsunda ratsmostavles shezlets da sheuzlia da damidastures fizikuri da khimuri molenis parglebshi chotao upro ცულობით და შინაარსით დიდი მოცემულობა, შესაბამისად მას 3 კულა მივანიჭეთ და ქიმიურების ფარგლებში, რადგან ესე შედარებით სუბუკად ბმასჯერ ვერ განвихილავს და რაღაც ერთი მოცემულობით გვინდა რომ ამ ცნების ფარგლებში ვსწავლოთ მოსავლეს, რაღაც ასეთ შემთხვევაში ერთი კულა მივანიჭეთ, ანუ სულ 6 კულა. მაშინ მინდა გითხრათ რომ ეს 4 კულა სად სად არის ხო და რატომ არ ფიგურირებს ჩვენ შემთხვევაში შეფასების გამსაზღვრელი შეფასების რუბრიკაში თან ხმდებით რომ როდესაც მოსავლე მოდის მერვე კლასში მას აქვს აუცილებლად წინარე გამოცდილება ხო წინარე ცოდნა აგერ ბუნების მეტყველება ისავდა ბიოლოგიაში აქვს ნასწავლი რაღაც საკითხები हायर შახების რა თქმა უნდა პირველი გამოცდილება აქვს და ცმენია შესაძლოა ეს მოცემულობა, მან იცის ეს მოცემულობა უბრალოდ ახლის დაშენება გვინდა მასზე და რას ვაფასებთ ფულით იმას, რასაც ვასავლი, ანუ ახალწოდნას ვაფასებთ მოსავლეს, შესაბამისად სწორედ 6 ფულით უნდა გავწერო ჩვენ შემთხვევაში გამსაზღვრელი შეფასების რუბრიკაში ეს კიტერიუმები და თუ 1 ქულას დააგროვებს, 4-ს დაუმატებ 1 ქულას და 5 ქულა ექნება, თუ 2 ქულას დააგროვებს ახალიცოდ axitodnit 4 დაუმატებ ფორს და 6 ქულა თუ 6-ვეს დაagroebs მაშინ 10 ქულა და ეს იქნება მისი ნიშანი კონკრეტულ მოცემულობაში ეს არის გამსაგზავრელი შეფასების რუბრიკა როგორც გითხარით 1 საკითხი ძირითადი საკითხის ფარგლებში რომ თუნცა ეს ერთი ძირითადი საკითხი ერთ გაკვეთილზე შესასწაული საკითხი არ არის უთამბდებით ამაზე რამოდენიმე პარაგრაფია სახელოში ერთობლიობა და ამისად შეფასების რუბრიკა, რომელიც ახლა წარმოქმნილია თქვენთვის ეკრანზე, სწორედ აი ამ რამოდენიმე გაკვეთილის ფარგლებში, რას აკეთებს მოსწავლე, რა წოდნა დამიდასტურა მისი შეფასებისთვის. ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ერთ კონკრეტულ გაკვეთილზე, ერთ კონკრეტულ აქტივობის მიმდინარეობისას მოსწავლის მიერ დადასტურებული წოდნა შევაფასო და რატომ არ გამोलीცხავს. ვთახდებით რომ პირველი მოდელის ფარგლებში მიმდინარე შეფასება შეიძლება ნებისმიერ გაკვეთილზე, ნებისმიერ აქტივობის დროს, ნებისმიერი დისკუსია იქნება, რაღაც საკითხის განხილვისას, თუ ეს იქნება რაღაც პრაქტიკული სამუშაო, თუ ეს იქნება დაუშვათ ამოცანის ამოხსნა ისიც შევაფასო, რა თქმა უნდა, მიმდინარე საკლასო სამუშაოს გრაფიაში, ანუ საკლასო ნიშანი, მიმდინარე ნიშანი დავწერო. ასეთ შემთხვევაში კონკრეტული გამსაზღვრელი შეფასების რუბრიკა უნდა მქონდეს, რა თქმა უნდა, ისე უნდა ამოვიდე სტანდარტის ინდიკატორებიდან, შესაბამისად იმ კონკრეტულ საკითხს, რასაც თქვენ წეთეთ და კოტიელზე. უსადაგო ეს ტელეფონი თუ შეიძლება ახმას რომ ახმარდოთ მადლობა მივსადაგოთ და შესაბამისად დავწერო ნიშანი იგივენაირად შემიძლია საშინავ დავალების ნიშანის საშინავ დავალების კომპონენტში შევაფასო მოსავლე და იქაც გამსაზღვრელი შეფასების რუბრიკამ კონდეს თან ხმდებით ერთ რამზე რომ თუ ნიშნით ვაფასებთ მოსავლეს არ აქვს მნიშვნელობა პირველი მოდელის ფარგლებში თუ მეორე მოდელის ფარგლებში ეს რუბრიკა უნდა მქონდეს გაწეული და შესაბამისად ამ რუბრიკაში უნდა იცნობდეს მოსწავლეც და ამის მიხედვით ხდება იმ ნიშნის გამოყანა, რომელიც გამოყავს. ეს ექვსკულიანი ექვსკულით შეფასებული გამსაზღვრელი შეფასების რუბრიკა, რომელიც მოიასს მოსავლის წინარეცოდნას და შემდეგ ახალწოდნას, რომელსაც ვაფასებ, სწორედ ავტორიზაციაში ჩართული ახლა ვინც განაცხადს აკეთებს იმ სკოლებისთვის, რომელის სკოლებს განაცხადს აკეთებენ, მათთვის შემოთავაზებული, თუმცა ეს სულაც არ გვიშლის ხელს, მასშტაბლებმა, დავიწყოთ ამაზე ფიქრი, დავიწყოთ ასე შchelonoba misi gamoqenebas asavlo protseschi minda kitchrat rom piradad mets robski gashgher damis sesakheb haierze viqave mashin zustada am temaze pirveli modeli box chuen skolas archcheuli shepasebis გამსაგზრელი შეფასებისთვის ანუ ვაფასებთ სამი კომპონენტში და ცადე და შემაჯამებელი დავალება რომელიც ცნებების მიმართ შეوادგინე შემაჯამებელი დავალების ტესტი სამივე სამივე ცნებაზე და ამ ასეთი რუბრიკაც შევქმენი და ასეთი რუბრიკით შევაფასე და ერთი ნიუანსი რაც გამოიკვეთა და აუცილებლად უნდა გაგიზიაროთ ეს გამოცდილება ეს გახლოთ შემდეგი ნახეთ ის რომ ჰაერის ფარგლებში მოსწავლე ხო იმპერიული გამოცდილებავთა, ნდებით ამაზე, მან იცის რომ ნივთიერებები იწვია. შეიძლება ქაღალდი დაიწვა, მაგრამ ბენზინი და ახალებს თუ ბუნებრივია ის და ასე შემდეგ, ხო? და კითხოს თუ დაუსვათ რატომ ანუ რა ნივთიერება რატომ რა არის საჭირო რომ დაიწოს, ის იმასაც იტყვის რომ ჰაერი შესაძლოა დაიწოს, მაგრამ უშუალოდ რომელი ჰაერი შემადგენელი, რომელი კომპონენტი ამ შემთხვევაში ჟანგბადი რატომ არის საჭირო რომ ჰორმონაცილებს, ეს უკვე ახალი ცოდნაა. მისთვის ამას ვასწავლით საგაკვეთილო პროცესში კონსტრუქტივიზმის პრინციპებზე დაყრნობით, შესაბამისად ეს უნდა შეופასო, ანუ რაც ვასწავლე, ახალიც უნდა რაც გადავეცი, რაც ააგო თვითონ მოსწავლემ,それ მას შევწერ ნიშანს. ეს რაც შეიძლება განსაზღვრელი შეფასების რუბრიკას. და გამსაზღვრელი შეფასების რუბრიკა, აგერ სვათაშანგვისთვის გავიარეთ, წარმოგიდგინეთ. ახლა მაინტერესებს თქვენი აზრი ამის შესახებ. რას ფიქრობთ, როგორ შეიძლება გავაკეთოთ ეს ასაულო პროცესში? რაიმე კითხვა ხომ არ გაქვთ? თუ შეიძლება, აუცილებლად კი პასუხებთ კითხვებს, სანამ განუვითარებელი შეფასების რუბრიკაზე გადავითოთ. თუ თქვენი სურვილიც იქნება, მე შემიძლია ის დავშავდო ჩემს კლასში ჩემს მოსავლებთან განხორციელებული შემაჯამებელი დავალება წადეთ და მაინტერესებდა როგორ როგორ გამოვიდო და შეიძლება ესეც ძალიან მოკლედ რაცパッド გაგაცნოთ და ვნახოთ ეს მოწმულობაც და ჩვენ განხორციელებაც გაიზიაროთ ამის გაგვაცანით შეძლებთ ინტერესო იქნება ნამდვილად მოკლედ შეიძლება ნამდვილად იბატონო, კარგიც, აი ნახეთ. წარმოგიდგენთ ახლა პროცესი, ჩემსასალო პროცესს გასაცალოსი ვციდან გიყვებით. როგორ მიდის დავალების შეფასების სინდიკაულ დაგვაჩვენეთ. დიახ, დიახ, დიახ. де хай конкретному შემთხვევაში გამсаზღრელი ай ასეთი ეფსიქულით გაწერილი ანუ დადებითი ნიშნის დაწერის ლოგიკის შექმნილი შეფასების რუბრიკა როგორი გამოვიყენა სასაულო სივრცეში წარმოيدგინეთ პროცესი რომ კომპლექსური დავალება ყждая жанქვაზე ალბათ 60-იანთ ამ კომპლექსური დავალების შესახებ, როდესაც араსრული წყვა ხდება საქვобеში და араსრული წყვის შედეგად გროვდება ნახშირჟანგი შესაბამისად იქ ხდება ციდი ანუ წყთან ხდება ან შეუძლოთ კუცნობენტハウス ადამიანები და კომპლექსური დავალების კონტექსტიც ეს არის, ანუ მეტანის სრულ და არა სრულ წვასასწაული მოსავლებს და ამის საფუძველი ეს არის ჩემი კონტექსტი, რომლის საფუძველზეც მინდა რომ მოსავლებს ვასწავლოთ ეს პროცესი. ანუ რა ხდება? წვის პროცესში რა ხდება? სრული წვის პროცესში, არა სრული წვის პროცესში როგორ შეიძლება არასასურველი პროცესების თავიდან აცილება და ასე შემდეგ. მოკლედ ეს არის კომპლექსური დავალება. ეს კომპლექსური დავალება განხორციელეთ პროცესში კომპლექს სურდავალებას არ ვაფასებთ ნიშნით, ის არის ამ დროს მიმდინარე პროცესში განმავითარებელ შეფასებას ვიყენებთ და კომპლექსური დავალების შემდეგ აი, ოდესაც დავასრულეთ საკითხი შესავლა, გასათყვებაც იყო უკვე, გადავწყვიტე რომ შემეტანა შემაჯამებელი დავალება, მithუმედავად ეს რიგითობitas უწევდა უკვე და ეს შემაჯამებელი დავალება იყოს წред ამ მოცემულობაზე, ანუ სავადა ჟანგوازე. და ახლა გაგიზიარებთ ჩემი მერვე კლასელებისთვის შეკმილეთ დავალებას. ახლავე ძალიან მოკლედ გავიაროთ, დიდ დროს არ გაართმევთ. აკე, მერვე კლასის მეორე სემესტრის პირველი შემაჯამებელი. და თუ შეგიძლიათ ჩატში რო ჩაგვიგდოთ მერე ნიმუშად. დიახ, ჯერ ჯერ გავაზიაროთ იქნება არ მოგწონთ. კარგი. კაი, სანებახლავე. კი ბატონო. რა თქვა რექსება. კარგი, კარსი მე აი უნდა გაეხსნა წესით. აი ფარა რაღაც. ახლავე გაგიზიარებთ. გაიჭედა. აკირ. სცადე. აა, გამოჩნდა. დიახ, იმედია გამოჩნდა თქვენთანაც. დიახ, ჩანს. აი, კეთილი შემაჯამებელი დავალებამ გაწერე მოსავლეებისთვის ატმოსფერული ჰაერის შეძენილობა წვის რეაქციები. მოკლედ დავასრულეთ ჰაერის შესწავლა და მინდოდა რომ შემაჯამებელი დავალება იყოს ის ყფილიყა ერთმაუნდა დასაწყისში რაღაცა ყურატების გამახვილებისთვის დავალების პიროების გარკვეც საკითხს ვთხოვ ხომ მოსავლეებს აუცილებლად. და დახسينებ რაღაც ნიუანსებს, დამათებას ვუსურებ და აი დავწochond შემაჯამებელი დავალების ჩვენ შემთხვევაში დავალებების პათნცირ მიმოხილვა, ხო? გავითვალისწინოთ, რომ ეს შემაჯამებელი დავალების შემაძგენელი ნაწილები სამიზნე ცნებების მიმართ არის გაწერილი. აი პირველი დავალება სამიზნე ცნება ნივთიერების ფარგლებში რა ისწავლა მოსწავლემ, ეს მითხა რომ შევაფასოს სტანდარტის ინდიკატორებზე დადგომობით. და აა თითი ცხრილი შევთავაზე. მოხდინეთ hairy შემდგენელი ნივთიერებების კლასიფიკაცია მოდ მიცვლად და შეთებით კომპონენტებად დავყავშილეთ მათი თვისებები, გამოყენების არეალს. გათვალისწინებით რომ მე არ ვაწერინებ ხოლმე მოსწავლეს, რაღაც შემოსახავს მხოლოდ ფაქტობრივ ცოდნაზე ორიენტირებულ დავალებებს, ეს ასეთი ტიპის დავალება არ გამორიცხავს ფაქტობრივი ცოდნას, აქ არის მოცემულობა, სადაც ფაქტობრივი ცოდნა უნდა დაადასტუროს მოსავლემ, თუნცა ის პროცედურები, რაც შესასრულებებია, შესასრულებელი აქვს და პიროვნისეული ცოდნა რო განზოგადებების გააკეთოს, აუცილებლად ასეთ დავალებასაც ურთავს ხელმე. აი პირველ შემთხვევაში, ცხრილში უნდა შეავსონ, რომელსtwilioan, რომელი არდავშათა ერის მუდმივი ცვლადი შეთხევითი კომპონენტები, მეორე ცხრილის მეორე გრაფაში უნდა ჩაწერონ ფიზიკური თვისებები азоტი, არგონი და ნახშიროჟანგი აქვს და მოცემული და მათი ფიზიკური თვისებები უნდა შეესაბონ და მესამე შემთხვევაში ეს თვისებები, რომელიმე უნდა დააკავშირონ გამოყენების არეალს და თუ გავიხსენებთ ახალ ნაშანელოში მოცემულ პარაგრაფებს და იქ განხილულ საკითხებს ამაზე აქცენტი არის ნამდვილად გამახვილებული ანუ აქ უნდა ფაქტო პრივიცონსაც აჩვენოს მოსავლემ და რაღაცა გამოყენების არეალზეც იმშチェლოს რაღაცა მოცემულობა ჩანაწერე გააკეთოს ეს სამიზნე სნებანი ტიერების ფარგლებში. მეც იცით რომ სამზნეცებანი და თავისი 4 კვიदरी წარმოქმნით, სწორედ ეს მოცემულობა აქვს. ახლა მეორე დავალება ასეთი იყო. მეორე დავალება ვასწავლი ანუ მე ვასწავლი კომპლექსური დავალების ფარგლებში მოსწავლეებს რომ ეს გაეთანაბრებ, როგორ გაეთანაბრებინათ ქიმიური რეაქციის ტოლობა, მასისმოდმობის კანონი რა სიმდგომარეობს და ასე შემდეგ და იქვე ციგნიდან მოცემული დავალება, ცოტა გადავლაკეთე და ეს დავალება დავიტანე, გახსოთ ალბათ ეს სახელ გვარელოში მოცემული დავალება და ამითი კითხები დავრთე. მოხდა თუ არა ქიმიური რეაქცია, რატომ ფიქრობენ ასე? და aria datovili sadats tavis azrs da uh, tseren ram gamoiqiya gamoiqiya bushitis gabeva dakatsaria ratom um, arisleva <coughs> sasoris chveni tu <coughs> sheidzleba <coughs> <culeba, coughs> <culeba, coughs> matloba და აქაც რა თქმა უნდა უნდა იმსჯელოს იმის შესახებ, რასაც ნახავს ამ ფოტოზე, რისი ამკრებაც შეიძლება და აქვე უნდა დაწეროს a, e, a, b, c, e, d და n-ი ტირადებად მოგათრით, ასე თქვა ეს ნივთიერებები აღნიშნეთ სიმბოლოთ, იმიტომ რომ ჯერ ეს მოცემულობა მაინტერესებს, როგორ შეძლებენ რეაგენტის პროდუქტის განსაზღვას და უნდა ჩაწერონ ამ სიმბოლოთ devkit-ის რეაქციის ტოლობა. ანუ მოდელი უნდა დაწერო. შესაბამისად, შემდეგი დავალება უკვე ნახეთ გადაგდივართ წვაზე. უნდა დაწერონ მეთანის ჟანგვაცთან ურთიერთქმედების სამი რეაქცია. უკაცრავად, შევერთებ. იქ. პირველ შემთხვევაში, ნახეთ, ვთხოვრომ ანუ მე თან თანს მე თან ჟანბაცა 16 რეაქცია პირველ შემთხვევაში ვთქოვ რომ დაწერონ რეაქცია როდესაც CO2 და წყალი მიიღება მეორე შემთხვევაში CO და წყალი მესამე შემთხვევაში ნახშირა წყალი და უნდა დაწერონ და განათანაბრონ ეს რეაქციები და ამ დაწერილ რეაქციების ან რეაქციებზე დაყვნობით უნდა შევსოთ ასეთი ცხრილი. და აქ უნდა პირველ რეაქციაში რეაგენტი, პროდუქტი, მონაწილე მარტივი ნივთიერებები, რთული ნივთიერებები, ოქსიდი, ისავლეს უკედა ოქსიდი რომელი იყო, კოეფიციენტების თანაფარდობარ რეაგენტების უნდა მოეწერათ სამივე რეაქციისთვის შევსოთ ეს ცხრილი და უნდა დაეწერათ შეჯёлობით, რატო განანაბრეს რეაქციები კოეფიციენტებით და არა ინდექსებით. და ერთი დავალება ამ ამ დავალებას ახლა და ასეთი კითხვებიც. უპასუხეთ კითხვებს რა კავშირია მეთანის წვის რეაქციას და ხარチュული ხარチュული ჟანგბადის რაოდენობასა და მიღებული პროდუქტის შედგენილობას შორის. შემდეგი კითხვა იყო რა შედეგები შეიძლება გამოიწვიოს მეთანის წვის დროს ჟანგბადის მიწოდების შეფერხებამ და რა უნდა გაითვალისწინო საყოფაცხოვრებო უზრუნველესთვის ბუნებრივი აირის გამოყენებისას უსაფრთხო გარემოს შექმნელად და რა ეს ფიზიკური ქიმიური მოდელები, სამიზნეცება რომ გავიაზროთ და ნივთიერებაც, ხო? ანუ გაერთიანებული დავალება და მისამースეთი პატარა დავალება მოვიფიქრეთ რომ შეადგინო азоტის, ნატრიუმის, ნახშირბადის, გოგირდის অক্সიდების მოლეკულური ფორმულები და სქემა უნდა შეედგინათ უკაცრავად სქემაზე მოცემული მოცემული ჰქონდათ. რამოდენიმე ვარიანტი და იქ უნდა ამოეცნოთ რომელი იყო სწორი ვერსია. ანუ ნუმერში იყო გამოსახული სწორი ვერსია და შესაბამისობა ცხრილში გადაეტანათ. მოლეკულური ფორმულა უნდა დაეწერათ და აბგდ უნდა შეესაბამისობა დაედგინათ და ჩაეწერა. და ისულეს გახლავთ ჩვენ, ჩემ შემთხვევაში, რომელი რა შემაჯერებელი დაავალებადს შევიტანე მე 2 კლაში. სხვა წინა შემაჯერებელი დაავალებებიც ასეთი ფორმით მაქვს დასეთი ფორმით ვაწერინებ ხოლმე მერვე კლასებში და გამსესხვლის შეფასების რუბრიკასაც გაჩვენებთ აუცილებლად აგერ და შეფასების რუბრიკა ნახეთ შეფასების რუბრიკას კლასი მერვე ჰაიერი და დიახ დიახ გასამწოდებელი შეფასების რუბრიკა ეხლა რომელიც ეკრანზე გაქვთ გაზიარებული ანუ ამით ვაფასებთ ჩვენ კომპლექსურ დავალებას ხო არა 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 მე არ მithქვა რომ კომპლექს ეს კომპლექსური დავალების შეფასების რუბრიკა ავთანხმდებით რომ კომპლექსური დავალება არ ფასდება ნიშნით არ ფასდება ნიშნით ეს არის შემაჯამებელი ტესტი რომელიც შემაჯამებელი დავალება ხო ვაწერინებთ ჩვენ შემაჯამებელ დავალებებს ეს იყო შემაჯამებელი დავალების ტესტი რომელიც შევაფასე ნიშნით რომ ჩამეწერა ჟურნალის გრაფაში შემაჯამებელის გრაფაში ნიშანი და აი ამ შემაჯამებელი ტესტისთვის იყო შევქმენი ასეთი რუბრიკა რომელშიც ნიუტეერების ფარგლებში რა უნდა გაეკეთებინა მოსწავლეს ეს გავწერე შემდეგ ფიზიკური და ქიმიური მოვლენების სამიზნე ცნების ფარგლებში რას ვითხოვდი მოსწავლეს? ანუ რა ცოდნა უნდა დაედასტურებინა მოსწავლეს ეს გავწერე და ქიმიური გნის ფარგლებში რა ცოდნა უნდა დაედასტურებინა მოსწავლეს ეს გავწერე. შესაბამისად 1 2 და 3 ქულა 100 გავანაწილე. ნახეთ, ცოტა სხვაგვარად განაწილებული ვიდრე დავუშვათ წერანდელბესიაში, მაგრამ ეს შემი კონკრეტული მოცემულობაა, ხო? და ამის მიხედვით დავწერე სწორედ შეფასების რუბრიკა. აქვე გეტყვით, რომ ეს დავალება სსს-მ მოსავლეც მყავს შიდა შესაბამისად მისთვის უფრო ადაპტირებადი და გამარტივებული მისი მიზნებიდან განმuintარე მისი ინდგეკმიდან გამომდინარე შექმენი და მისთვისაც გავაკეთე ანალოგიურად შესაბამისი შეფასების რუბრიკა. ეს არის შემაჯამებელი დავალება თავისი შეფასების რუბრიკით. და უნდა გითხრათ, რომ ნახეთ, როდესაც ვსაუბრობთ დადებითი ნიშნის, ანუ არ ყოფით ნიშანს, რომ არ წეთ კრიტერიუმად ასეთ შემთხვევაში, მე ხომ ვაფასებ ახალი ცოდნა რა შეიძინა მოსწავლემ აი სტანდარტის ინდიკატორებზე დაყრდნობით, ხო? ეს შექმნილი მიხედვით არის. და მინდა გითხრათ, რომ აი მაგალითად ყავს მოსწავლე კლასში, რომელმაც იმ ეს ტესტის ფარგლებში ბევრი ვერაფერი წოდნა ვერ აჩვენა ხო ვერ დადასტურა თავისი წოდნა ამ ტესტის დაწერისას მხოლოდ ზოგადი მოცემულობა ანუ ფაქტობრივად წოდნა დავშათ higher შემდგენელი ნივთიერებები პირველ დავალებაში დაახასიათა ფიზიკური თვისებების მიხედვით, ქიმიური რეაქციის წოლობები დაწერა, მაგრამ ვერ გაათანabra, მშელობის ნაწილში ვერ დამიწერა ვერაფერი, მაგრამ შეხედეთ, ასეთი შეფასების რუბრიკის შემთხვევაში, ახალი ცოდნიდან დამიდასტურა საკუთარი ცოდნა იმ დაწე-ნაწერით პროდუქტით, რომელიც ამ შემთხვევაში შექმნა მოსავლემ და შესაბამისად დაიმსახურა ხო საერთოდ პირველ დავალებაში 1 ქულა, მეორე დავალებაშიც 1 ქულა, მესამე დავალებას ვერ გაათანუ ქიმიურ მასთან დაკავშირებით გავჭirdა, 1 ქულა, 4-ს დაუმატე 2 ქულა და 6 ქულა მიიღო, ასეთ შემთხვევაში მოსწავლემ, სხვა შემთხვევაში ერთიდან ათამდე რომ გამეწერა კრიტერიუმები, მოსწავლეს არადაmaqmaqophilebeli შეფასება გამოუვიდო და აუცილებლად რაც არიქნებოდა სამართლიანი, იმიტომ რომ მოსწავლემ ახალიც უნდა შეიძინა, იმ მოცულობით და იმ სიღრმით ვერა და მაში ალბათ ჩემი ბრალიც არის მეცილად რატომ ვერა თუმცა ახლა ცოდნა რაც შეიძინა იმაში ნიშანი დამსახურა აი ესა ის რასაც ახლა თქვენ გიზიარებთ ხო და რასაც დავშავთ თავავდობ ვცდილობთ ხოლმე რომ რაღაცა ჩვენ სივრცეში გადავიდოთ მოვარგოთ აბა ცადოთ ციდი ხო არის ხო რამე ცოტ ეს არის განოცდილება რომელსაც ვცდილობთ რომ დავნერგოთ ერთ საკუთარ სივრცეში რომ რაღაცა ხარვეზი მე მაგალითად ძალიან კნაყოფილი დავრჩი ასეთი კულობრივი მინიჭები تام შეფასების რუბრიკის იმიტომ რომ ყავდა ერთი მოსავლე ისეთიც რომელმაც 嗯。Um нахевარი кулაც ანუ აი ვერ დააგროვა кулა ანუ ახალი ცოდნა საერთოდ ვერ მიჩვენა ანუ ჩავთავოთ რომ იმ მოსავლესთან არ გამომივიდა სასწავლო პროცესი სათანადოდოვნეზე შესაბამისად მასთან სხვა ფორმის სამუშაო შემდეგ უკვე როდესაც ანალიზი გაიケც და შემაჯამებელი დავალების სხვა ფორმის სამუშაო იყო ჩასატარებელი და ჩავატარი კიდეც და რაღაც შედეგებსაც ვინკი იმიტომ რომ ახლა ერთი შემაჯამებელი დავალება კიდე უნდა დავწეროთ ან ნახოთ აბა ახლა ბოლო მაგალითად დავალებაზე რა სიცავს ეს იყო გამსაზღვრელი შეფასების პარამეტრი რაც მინდოდა რომ წარმომედგინა და გამეზიარებინა თქვენთვის და ერთი მთავარი ხო თუ პირველ მოდელს ვირჩევ თუ მეორე მოდელს არ აქვს მნიშვნელობა ნიშანს წერ რუბრიკაზე დადგმობთ გამსაზღვრელი შეფასების რუბრიკაზე დადგმობთ ინდიკატორები სტანდარტში მაქვს მოცემული და კრიტერიუმად გარდაქმნი ბაზუსტებ საკითხთან მიმართებით და შესაბამისად წერ შემდეგ ქულას მე ორ პირველი მოდელის ფარგლებში ვაფასებ რაიმე პროდუქტს, როგორც შემ შემთხვევაში წარმოგიდგენთ, შემაჯამებელი დავალება ეს პროდუქტია და შემაჯამებელი დავალების გრაფიაში ჩავწერე ნიშანი, მეორე შემთხვევაში პროდუქტს არ ვაფასებ, ასეთი ტიპის დავალებებს ვაწერინებ, რა თქმა უნდა ვაწერინებ, თუ ქვიზებსაც ვაწერინებთ, სხვა აქტივობებსაც ვაკეთებ, მაგრამ პროდუქტი არ ფასდება, ფასდება პროცესი, მთელი ის პროცესი, რაც დაუშვათ ნოემბრამდე, ან თებერ ნოემბრიდან თებერულამდე, ან თებერულიდან მაისამდე გაიარება სავლენ და ამ პროცესში მიღებული ცოდნის საფუძველ გასაზრდელ შესაძლებლობას. ახლა თქვენ კითხwebs უპასუხებ, ცოტა გამიგზელდა, მაგრამ ვფიქრობ რომ რაღაც დაצვილებთ უფრო მისაღები იყო რო ქსა უფრო ამაზე. კითხები ხელია აწეული. კი ბატონო, აი ხალბატონო კეთო, მელიქიძე კეთო, გისმენთ ხალბატონო კეთევან. рунт хмаггт гамртул и твэн тйтонром чартат чартат хма ту შეიძლება дег кисмент он каргит машин абулазе лианас хей дег дег моги саумებით кисмент кисмент моги саумებით я очень заинтересована в вашем да а я радром и сразу вот макан амура очень оторка так выхсены так что бомбовая камера была он кроба тем темзе помогал оборудовать но очень судатисミス калбатонолиана ихне хма мана уциот анちょっと охлас у способности карги габемеорф ахарат ара ара гавигет убралот диа хо диа ано рамайн интерес ეს კურს არის ანუ ეს შემაძამებელი და კომპლექსური შემაძამებელი დავალებარი, როგორც გავიგე მე. ხო და ეს შეფასება აი ასეთნაირად, როგორც თქვენ აგიხსენეთ, ეს ახლა ახლა უნდა გავაკეთოთ აი ამ დართენილი დროის გამოვალობაშიში ჰმმ დიახ ერთი დიახ მადლობა კითხვისთვის ნახეთ ერთი ხაზ გასააუცილებლად რომ გავაკეთოთ თქვენ სწორად აღნიშნეთ ეს არის შემაჯამებელი ტესტი ოღონდ კომპლექსური გაკეთება ეს არის ეს არის კომპლექსური დავალება ეს არის კომპლექსური დავალება რამოდენიმე გაკვეთილის განმავლობაში განხორციელებული სასწავლო პროცესია ხო შევთანხმდეთ ამაზე ეს არის შემაჯამებელი ტესტი რომელიც მოსწავლეს დაਲਾწერინე როდესაც თემა დაასრულა და ამ შემაჯამებელ ტესტში დავწერე ნიშანი. ეს ასეთი ფორმით გამსაზღვრელი შეფასების დაწერა მეც ახლა გავაკეთე, ხო, პირველად გავაკეთე. ამ ფორმით, ამ ქულობრივი მოცემულობით არ არ წერდით ხო აქამდე? თუმცა იმ სკოლებს, რომლებსაც ჩარტული არიან ავტორიზაციის განაცხადის წერილის პროცესში, ანუ რომლებიც სკოლებიც აკეთებენ განაცხადს, შემდეგი 3 დღის განმავლობაში ასეთი ტიპის განსაზღვრელი შეფასების რუბრიკები მოგეწოდებათ. ანუ ასეთი ტიპის რუბრიკას განიხილავთ, ასეთი ტიპის რუბრიკა უნდა შექმნათ თქვენი სასკოლო სივრცისთვის, თქვენი მოსწავლეებისთვის. ეს рубрика ყოველ ერთად არა რა თქმა უნდა თანდათანობით პროცესში ახლა შეიძლება ერთის შექმნა მოახერხოთ, დაბხულში იმუშაოთ, შემდეგ გასასწავლო წელს ანუ ჩვენ ამ დოკუმენტებს ჩკნით შემდეგი სასწავლო წლისთვის, ისევე როგორც ავტორიზაციის განაცხადში რაც კურიკულუმს ვტვირთავთ, ესეც შემდეგი სასწავლო წლისთვის გაკეთებული მოცემულობაა, ხო? ამიტომ ეს valdebuleba როგინდ თუ არა ახლა თქვენ ზუსტად ანალოგიურად უნდა გააკეთოთ. არა, უбраოდ საინტერესო იყო ასეთი პრიнциპით შეფასებული შემაჯამებელი დავალება როგორ გამოვიდო და რა შედექს მომცემ და რა დაmanახებდა და შესაბამისად ამიტომაც ვცადე რომ გადამეტანა სივრცეში და ძალიან მაყופיლი ვარ იმიტომ რომ ძალიან ნათელი გახდა ახალი წốn და რა მიიღო მოსწავლემ რა ვერ მიიღო შეთვისაც ძალიან ნათელია ქულა ქულობრივი მონაცემით აგერ დავწერე და გამოვიდა რაც გამოვიდა და თან გამოცდილებაც მივიღე, იმიტომ რომ დღეს ხვალ ჩემი სკოლაც გაიხილის ავტორიზაციას და აგერ ბატონო რაღაცა გამოცდილება უკვე ექნება ამისი და სწორედ ამიტომ გაგიზიარეთ მხოლოდ ამიტომ. კალბატონი ნათია, თუ უპასუხეთ თქვენს კითხვას კალბატონო კეთო? არა, კალბატონი ლიანა იყო უკაცრავად. ოკეი, შარმი კარგია. და მამანა მერაკი თხო გამიჭ და იქ წინარეცოდთა ყველა მოსწავლეზე 4 ຄულით ყველა მოსწავლეს 4 ຄულა ემატება წინარეცოდნაში მოკლედ ჩავთვალოთ ჩავთვალოთ რომ ის 4 ຄულა ახლა პირობითად თქვით ხო ჩვენთან მოვიდა მოსწავლე ნერვე კლაში მას აუცილებლად აქვს განოצდილება 4 ຄულა არიწერება ანუ უარყოფითი შეფასება 4 ຄულა ეროვნული სასწავლო გეგმა 0 1 2 3 4 ຄულა უარყოფით შეფასებად ითვლება აქ და ჩვენ მე დავარქვი და ჩვენ დავარქვით რომ ჩავთვალოთ რომ რაღაცა მოცემულობით რომ მოვიდა მოსავლე აი ეს 4 ქულა უკვე icits ანუ პირობითად ჩავთვალეთ ასე ანუ ახალწოდნაში წერ ნიშანს ეს ახალი წოდნა ფასდება 1 ქულით, 2 ქულით, 3 ქულით და ასე შემდეგ, 3-3 ნაცნებობა გვაქვს და 6 ქულა უნდა მივცე ამ შემთხვევაში მოსწავლეს, ამ თუ ყველაფერს კარგად გააკეთებს და თუ ვერაფერს ვერ გააკეთებს, ახალი წოდნა თუ ვერ დადასტურა მოსწავლემ თავისი ნამუშევრით, მას 4 ქულა ექნება რა თქმა უნდა, ანუ არადამაკმაყოფილებელი ნიშანი ამ შემთხვევაში. თუ ახალს დამატებს ის რაც ვასწავლე 4 ნოემბრიან 5 ქულან 6 ქულა და ასე შემდეგ. აჰა, კარგი, მადლობა. დიახ, შემდეგი ქალბატონი ნინო ნოზაძე ნინ. ਕਿਸメთ ქალბატონო? mogesalmebit galvotonomanana otnaugyan she mogiertit magram chemtis gasagebia qualaferi ertis shekitva gamichnda rom samizne tsnebebtan mimartebashi rom tsert kven kuleps rom samizne tsnebas tan daterot sami kula da rom samizne tsnebas tan ori kula amas kven tviton tsvetd იქ ბატონო, კარგიც მაშინ, კიდევ ერთხელ, გალბატონინო, კიდევ ერთხელ გავაზიარებ გამსაზღვრელი შეფასების რუბრიკას, აგერ. სამიზნე ცნებების მიმართ, სასწავლო პროცესი ხო, მთლიანად ერო ახალი აეროპორტისსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსს ახლა როგორ გავანაწილე ქულები, ხო? ჩვენ ჩვენ შემთხვევაში როგორ მოხდა ქულების განაწილება. აი სამიზნეცნება ნივთიერების ფარგლებში მოსავლეებმა ანუ მარტივი და რთული ნივთიერება წვისა და ჟანგვის პროცესში მონაწილე მარტივი და რთული ნივთიერებები უნდა დაახასიათოს, ფიზიკური და ქიმიური თვისებების მიხედვით და თანაფარდობებით, ანუ ჟანგბადის თანაფარდობა როგავლენას ახდენს მიღებული ოქსიდის შედგენილობაზე, ეს უნდა გააკეთოს. ფიზიკურ და ქიმიურ მოვლენის ფარგლებში ანუ ამ სამიზნე ცნებისთვის რაც მოაზრებულია რომ ამ სამიზნე ცნების ფარგლებში უნდა შეიძლება და ხალიც უნდა შეიძლება მოstown შინაარსობრივად მოცულობიდაც უფრო ბევრი გამოდის ნახეთ უფრო ღрма არის ანუ წვის და ჟანგვის პროცესების აღწერა უნდა შეძლოს ქიმიური რეაქციის ნიშნების ამოცნობის საფუძველზე მიაკუთვნოს ფიზიკურ და ქიმიურ მოვლენებს უნდა გარდაქმნები ახსნას რა ხდება წვის პროცესში შემდეგ ქიმი реакции столбаунда შეადგინოს რეაგენტი პროდუქტით ასე შემდეგ ყოველდღიურობასთან კავშირში უნდა აღწეროს ამიტომ გადავწყვიტე რომ პირველ შემთხვევაში იმ სამიზნე ცნებების მიმართებით ნიფტიერებასთან მიმართებით უბრალოდ თითქოს მოცულობის ნაკლები მოтხოვნა იყო და ფიზიკურ ქიმიურ მოლენებისთან მიმართებით უბრალოდ ცელი იყო და უშარ დავალება უბრალოდ ცელი ამ mets vitkho mussavriskan amito e ase gadaqda ro ase ganatilebuliqo da kimurbmas tan mimartebit mkholode eti raushas patara davale ban patara motkhovna goks rats rasats standartits ganghisazgruvs ase shemtkhovashi eti khula moglet khulobrivi gadaqnatileba tveni sakmia gaichnia martshenas svetchi rasigrmis da demochulobis roqots vaniqebt khol me khulas kho akhla akhno orikuli gasagebi a dia dia ta ketenan gasagebi a qolapheri magram აი სამი ქულა რომ გიწერიათ თქვენ. დიახ, აკვად მოსავლემ თქვენ და ახსენეთ რომ შესაძლებელია მიიღოს ერთი ქულა, ხომ თქვით. დიახ, დიახ, დიახ. აი, ეს ანდა ჩაიშალოს რომ რა შემთხვეაში ეკუტニス ერთი ქულა, ორი ქულა. ბატონო მადლობა ამ კითხვისთვის ზუსტად სანამ დასვამდით კითხვას მივხვდი რომ ეს გამომწछाდა აუცილებლად უნდა თქვა ეს არის შეფასების რუბრიკა ხო შეფასების გამსაგზავრი შეფასების რუბრიკა სადაც არ არის ასე პუნქტობრივად დიახ არ არის პუნქტობრივად ჩაშლილი თუ მე მასავებელი ვთვლი საჭიროდ, რომ აი სამიქული შემთხვევაში, რა შემთხვევაში დავწერ ერთკულას, რა შემთხვევაში დავწერ ორკულას და რა შემთხვევაში დავწერ სამკულას, იქ ვიჩავა კონკრეტिक პატარ ამინიშნებას გავაკეთებ. თუ ჩავთვლი, რომ ასე გავაცნობ მასალებს, თუ ჩავთვლი, რომ მაგალითად აი წვის და ჟანგვის პროცესებს თუ აღწერს, ქიმიური ნიშნებს ამოიცნობს ერთკულას ამ გაჩნია როგორი ფორმით მაქვს ხო ეს მოაზრებული, შემდეგ თუ გაათანაბრებს რეაქციის ტოლობას შეარჩევს კიდევ ერთი ქულა და აგი ნახეთ მესამე, ოდესაც უკვე პირობის ეულა და დაუკავშირებს წვის და ჟანგვის პროცესებს ყოველდღიურობასთან, კავშირში იმშjellებს, ანუ იხწრილებს, დაუშვათ თუ მოახს სამშელო ან დაახლოებით ასეთი მოცემულობა, იქაც კიდევ ერთი ქულა. ანუ ეს უკვე თქვენზია დამოკიდებული გნებავთ უფრო დაწwritებით ჩაშალეთ ქულობრივად, გნებავთ ასე გააკეთეთ, გობულს გნებავთ асе გაკეთებაც შესაძლებელია, თუმცა მოსავლეებთან შესაძლოა უფრო და კონკრეტადეთ. ან თუ მაგალითად პირველი მოდელის фарგლებში მაქვს მოცემულობა, ოდესაც შემაჟამებელი დავალებისთვის მინდა ეს რუბრიკა, იქვე დავალებას მიუთითო, გერდით ერთი ქულა, ორი ქულა და აი საბოლოო ჯამში ასეთი ტიპის დავალება სამ ქულას აკრებს, ხო? ეს უკვე თქვენზია, დამოკიდებული ასეთი მოცემულობითაც, მე ვფიქრობ, რომი კითხება რა შემთხვევაში, რამდენ ქულას დავწერ. თუმცა ასეთი ჩაზა და მე მე კიდევ უფრო მათელს გახდის იმ ქულას, რასაც წერ კონკრეტულ მოცემულობასში. მადლობა ამ კითხვისთვის. დიახ, ეს ასეთი შეკითხვა, იმიტომ გამიჩნდა, რომ აი, შესაძლოა წინა თვაკეთებდით შეფასების რუბრიკას სულ სათითაოდ აღოცერდით ხოლმე რა შემთხვევაში 7, 6, 5 თითოეულ რუბრიკასთან და გაშიფრებდა ამიტომ გამიჩნდა ეს შეკითხვა. დიდი მადლობა. დიახ, ანუ მიხვდით ხო პრინციპს, შეგიძლიათ ასეც გააკეთოთ, შეგიძლიათ აკიდე კონკრეტულად, აიქ სადაც მაქსიმალური ქულა წერია, აი აქ ერთი ქულა უბრალოდ მოკლედ გავწერო ამაში, ორი ქულა ამაში, სამი ქულა ამაში, ან შემიძლია 10 გავწერო, ან შემიძლია აქვე ხაზები დაუმატო და მივანიჭო ეს თითო-თითოຄულა და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს არის ზოგადი ჩარჩო, სარეკომენდაციო ჩარჩო. თქვენ ამ ჩარჩოს როგორ გააკეთებთ და შეფასების რუბრიკაში როგორ შექმნით, ეს თქვენზეა დამოკიდებული. მთავარი პრინციპი, ვისაც ეს გაჩვენეთ, იგი ის რომ შეფასების კრიტერიუმები აუცილებლად უნდა სტანდარტის ინდიკატორებიდან განსაზღვროს, სტანდარტი მეუბნება რა უნდა ვასწავლო. უბრალოდ ამ კრიტერიუმებში კონკრეტულ საკითხთან მიმართებით ვაზუსტებ ამ მოცემულობას. დიდი მადლობა. იგავტრა გიყავთ რაღაცას თუ გიყავთ კითხვა დიახ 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 ახალ წელიწადს დიახ ესე იგი ესე იგი საكن გაზი არე ხო ახლა ესე რუბრიკა რომ გავაზიაროთ ანუ შეფასების რუბრიკაში ხო ვიცით რომ შეიძლება იყოს ანალიტიკური და შეიძლება იყოს ჰოლისტური ხო ჰოლისტური შეფასების დროს ასე არ არის ჩაშრილი წვრილად მაგრამ ოდესაც ვადგენთ უკვე აი კულობრივად როცა ვანაწილებთ 2-3 და 1 კულა იქ უკვე მოაზრებული უნდა გქონდეს რომ იმას 2 კულა რატო აქვს და მეორეს რატო აქვს 3 კულა შესაძតាមისად ოდესაც ნიშანს უწერთ რა თქმა უნდა ამას ვითვალისწინებთ ანუ წინასწარ უნდა გაავიაზროთ რომ იმ სამ კულას რა კომპონენტებში zec. როგორც ხალბატონა მანამ აღნიშნა, რა თქმა უნდა შეიძლება ჩავშალოთ წვრილად, მაგრამ ნუ შეიძლება არ ჩავშალოთ და ისე ვიცოდეთ როგორ და რანე. ანუ თვითონ შედგენის დროს ორი კულა rato იწერება და არა სამი კულა, დაახლოებით უნდა მოაზრებული ქოდეს. აი ამის თგამიტო და ეს ეს არის სოლისტური შეფასების როპიკატა, რომელიცაც გვექნება ანალიტიკური, იქ შეიძლება თვითონს ჩავშალოთ სამი კულიდან 1 კულა, 2 კულა და 3 კულა რა შემთხვევაში იქნება დაწერილი. ეს დავაზუსტე კიდევ მადლობთ. დიახ. მადლობა. კი ბატონო, მადლობა დიდი მანჩო, მადლობა ლიკო. მადლობა, ყველა აწე. ანუ შესაძლებელი ხომ და ფიქრობთ? და კვაფიო. დავითი პასუხი. ახლა ასეთი კითხვა მაქვს თქვენთან sofia და კოლეგებოც. ანუ განმოვითარებელი შეფასებადს განვიხილოთ დღეს თუ gadavdot tavshat shem. Rogots rogotz btsanevt, ise moiktsavits. Ras pikro, vitsi nati ak akhlavt aseve da tsven tsveni megobrebi ak arian chgufis. Pikrof ro gadaidos, imetoro es natieli ari gasaazrebeli. Akha kolegebi amaze pikr tsaiqeben da aseve kidev praktikashis ganahortsiereben da gadavdot, anu rotsa tsven uko shabati shekhvdet. Dia მ მეცეთახმები sofias იმიტომ რომ ეხლა გასავლელი გვაქვს კიდევ აი სამ დღიანი შეხოთრთან დაკავშირებით გეგმა უნდა გავაცნოთ ხო და ესეც რო დაემატება უკვე ძალიან დიდხანს გაგრძელდება და ამიტომ მოდით განმავითარებელ შეფასებას კარგად გააზრებ ყველა ფერს კარგად გააზრება ჭირდება არ გამოვყობ განმავითარებელთან საკუთრები და ამიტომ მოდით გადავიდეთ შემდეგ იმაზე საკითხზე რაც ხონდა დაგეგმილი და განმავითარებელ შეფასებას ეს საკითხი საკითხი, ანუ რაც აღწერილობის საკითხი, ანუ მეორე დღე შეფასება იყო. პირველი დღე ისკურიკულომის ჩარტ ჩോദა. მე სამე დღე იყო მოდული twin's ინსტრუმენტი სადიagnostiko და როგორც ასეთი ჩვენ მეტის გაკეთება ამ ეტაპზე აღარ გვაქვს ასე ვთქვათ უფლება. ანუ კოუჩებმა უნდა განავწონ, როგორც მათ სურთ და შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელი შეხვედრა აქ დავასრულოთ. თუ დრო გყოფს ერთმა შეიძლება გაუზიარებს ფოტო ხა ა საწეში sofia-მ უკვე გააკეთა ხო ის მონახაზი რაც ამ სამი დღის განმავლობაში დიო აჰა ლიკო თუ თქვა საინტერესო ფაქტაური ხო რომ ამ მოხსნას ეს აწევა ხлис, იმიტომ ხალ შეგეშვით მუშაობაში მერე აი შეიძლება იქნება ალბათ კითხები და რომ დიფერენცირება შესაძლებელი გახდეს ვის ამ კითხო და ვინ დაასო ლიკო ხელს თუ აიცეთ უცოტო აა მე ხელიავ ძე ხომ მცე ახლა და სადა მო საgera არი აცერ აჰა ანუ იქაც ატონებიიანა იქ გაგიზიარებთ ნუ ერთ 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 შეფასების რუბრიკა შექმნილს აი სწორედ ასეთი საფრთ. ეს არის კრიტერიუმები. აი ეს არის შემაჯამებელი დავალება მერვე კლასისთვის. ესე იგი, პირველ თემაში წყალი და ხსნარები, ცნებების მიმართ როგორ არის გაწერილი, ხო? პირველი არის ცნება ნივთიერების მიმართ ძინებანი თეერების მიმართ მოწემლიობ პირველი დავალება ესე იგი მოწემული გაქვთ სამი ნივთიერება ცაცი მარილი და წყალი გაითვალისწინეთ მათი ფიზიკური თვისებები შეასწეთ შეხილ და უპასუხეთ კითხვებს ესე იგი აა უნდა შეასრულ ფერისული ქემომიქითებული აგრეგატული მდგომარეობა წყალში ხსნატობა მათი ხო შემდეგ კითხვებს პასუხობენ როგორი ჰომოგენური თუ ჰეტეროგენული იქნება პირველი და მესამე კომპონენტიზგან დამზადებული ნარევი რატომ ფიქრობთ ასე ნარევის დაყოფის რომელსხერს გამოიყენებდით მოცემული ნარევის დასაყოფად შემდეგი კითხვა როგორი იქნება მეორე და მესამე კომპონენტისაგან დამზადებული ნარევი. რატომ ფიქრობთ ასე? ნარევის დაყופის რომელსხელს გამოიყენეთ მოცემული ნარევის დასაყოფად? şimdiki ari tsartsis khimuri formula kaltsium ceosami, supris marelis khimuri formula natrium khlori, kobaltis khimuri formula kobalti, romeli amadkan marti vinitiereba, rtuli itierba. pasuqit daasabutet. nu es ari saqisi tsnebebi rom shemovida marti vidar rtuli vinitiereba, rats gaviaret, ogot tlirat ar moitsas pirls taqs. nu ekhla shemajembeli davaleba sheilba gaketes, erti temis nemart an u amshemtkhoshi gaketebuli aris ragas temis nats digo khagebuli. Khsnarebi megboni arshevdisa ak, kogorts makhsos uke ramdeni khania gavaketeda susta tar makhsos megboni arkhsnaret. Gamoitvalet spiledis oksidchi elementebis protsentulis shemtseloba. Amasats gavdivart pirl tavshi, kho? Is ev tsneba nivterebidan aris. ვალენტობის ძნების შემოტანა, სწორედ ნივთერება sar კავშირში გიხდება და გაითვალისწინეთ ვალენტობის ძნება შეავსეთ შეკრული უპასუხეთ კითხვა. არა ესა უკვე ქიმიური ბმა დაიწყო. მეორე არის ქიმიური ბმა, უკაცრავად. ესე იგი, ვალენტობა მოცემული ამ ელემენტების, უნდა შეავსოთ, ალბათნაერთის molekulyuri formula, strukturoli formula, žangbatnaia molekulyuri formula და žang žangbatnaia strukturoli formula. ეს რაც შეიძლება ვალენტობას. და კიდევ არის ასეთი კითხვა. წყალ რომელი აგრეგატო მდგომარეობაში აქვს ასეთი აღნაგობა? რა ეწოდება ასეთ კავშირებს? რა შემთხვევაში იქნება წყლის მოლეკულები ყველაზე ახლოს ერთმანეთთან? და მოცემული არის, აი აქ უნდა პასუხი გაცეს ასეთი სტრუქტურა. N-ის სტრუქტურა, როგორც ხედავთ, მოცემული და პასუხი უნდა გაცეთ გაზეს ამ კითხვებს. ეხლა მესამე ცნება არის უკვე ფიზიკური და ქიმიური მოლენები, ხო? ქემოთ მოცემული მოლენები დააჯგუფეთ ფიზიკურ და ქიმიურ მოლენებთან. დაასაბუთეთ რაში შემოახდინეთ მათი კლასიფიკაცია. ჩამოთვლილი არის სხვა სხვა მოლენები, თალკე უნდა მოიწეროთ ფიზიკური და თალკე ქიმიური მოლენები. და შემდეგ არის უკვე აგრეგატული მდგომარეობის ცვლილება. აი გრაფიკია მოცემული, ქვემოთ მოცემულ სქემაზე, რომელი მონაკვეთი ასახავს ყინულის ღობის პროცესს, პასუხი დაასაბუთეთ. და აქ უნდა დაასაბუთოთ რომელი არის ყინულის აღობის პროცესი, ну, რა თქმა უნდა, მარტივი კითხვაა შედარებით ეს გავლილია, წიგშია ქუთ ეს გრაფიკი მოცემული. ანუ სამივე ცნების მიმართ არის შეთგენილი ეს შემაჯამებელი დავალება და ამის მეერე უნდა მოხდეს შეფასება, ხო? ეხლა შეფასების რუბრიკა აი ასეთი არის ცნება ცნებების მიმართ გაწერილი. აი აქედან შესაბამისად, welphairy არა მაქვს მიღებული თემა წლიდან, ანუ შეგვიძლია ჩვენ ეს შევცვალოთ ისე, რომ დავშოთ რაც არა მაქვს განხილული შემაჯამებელ დავალებაში, ის მოვაკლოთ, ხო? ყველაფერს არ შევიტავთ აკ. მაგალითად, მოსავლე უნდა შეძლოს ნივთიერება წყლის შედგენობის გამოსაყო ქიმიური ფორმულით. მის თვისებებით,თვისებით, წყალბადისა და ჟანგბადის ატომები, რაოდენობრივთვისებრივ უნდა იყოს უკაცრავად და რაოდენობრივ შეთგეილობაზე მსჯელობა, რო risques შეთგება წყალი. ეიდრომის ხრელის გამოყენება ჟანგბადისა და წყალბადის ატომური ნომრის, valence-ობის, ატომური mass-ის დასადგენად, ნიუტერთა კლასიფიკაციის სხვაស្ვან ნიშნის გამოყენება წყლის შედგენობის, აგრეგატული მდგომარობის თვისებების გასაცერად. ატომები, ატომური mass-ების გამოყენებით წყლის molekular-ის mass-ის, წყალბადისა და ჟანგბადის mass-ური წილის, mass-ური თანაფარდობის გასასაზრად. აი მაგალითად აគ្នენა გამოიყენეთ რა. ცნებანი ნიუტერთასთან დაკავშირებით გამოიყენეთ მასური წილის განსაზღვრა, ხომი ო პროცენტული შემცველობის განსაზღვრა, ხო? გადავიდეთ ისევ ჩვენს ტესზე. ან, როгда მასური წილის განსაზღვრა, აი, კუპრომოში ელემენტების პროცენტული შემცველობა განსაზღვრეთ, კიდევ რა ხო? და ქიმიური ფორმულიდან გამომდინარე მარტივი და რთული ნივთიერებების ან კლასიფიკაცია, ნივთიერებების კლასიფიკაცია მარტივ და რთული ნივთიერებებად. ნარიウェブზე ხო და რომელი სახის ნარევია ჰომოგენი და ჰეტეროგენური ნარევიზე ანუ რანაირად შეიძლება შევცვალოთ აი გამომდინარე ამ ტესტიდან ეხლა ეს უ სხვადასხვა დრო შეადგენილია და როგორ შეიძლება შევცვალოთ ანუ რა უნდა დავწეროთ ზევა ნიუთიერებაში რაც მაქვს მე ამ ტესში მოცემული შემაჯამებელი ტესში ხო ის უნდა შევაფასო ხო ანუ რა უნდა შევაფასო ნივთierების კლასიფიკაცია მარტივ და თუ ნივთიერებებად აუცილებლად გვექნება ხომ ასეა კიდევ რა უნდა შევაფასო კიდევ რა გქონდა ნივთიერების კლასიფიკაცია ესე იგი ნუ ჰომოგენუდა ნარევების უბრალოდ აყოფა ჰომოგენუდა ჰეტეროგენულ ალევებად შემდეგ არის წყლის შედგენობაზეც გვაქვს ხო წყლის ერთი წუთით ანკეტირებას როგორ ნარევის კომპონენტებად დაყופה. დიახ, დიახ. ნარევის კომპონენტებად დაყופהც გქობს, კი ბატონო, ხო, როგორი იყופה, რომელსაც გამოიყენებდით გვიწერია და შემდეგ ფიზიკური თვისებები, ხო? ნივთერების ფიზიკური თვისებების აღწერაა. აგრეგატული დეტალები. ბატონო, გალბატონათია გრაფიკის მიხედვით გონდათ აი დავალება გრაფიკის აღწერა ხო და აგრეგატუმ მდგომარეობას ეხებოდა ის დავალება გრაფიკის აღწერა აგრეგატუმ მდგომარეობას ეხებოდა მაგრამ ეს რატომღაც განხილული გვაქვს ჩვენ ფიზიკუ და ქიმიურ მოლერებში ანუ ვეკითხებით ხო ყინულის ღობის პროცესს რომელიც გრაფიკის რა ნაწილის შეესაბებებაო ფიზიკუ და ქიმიურ მოლერებში ხო ორი სამი ზნეცნა და დაახლოებით არა 3 3-ის ნეცნება არის განხერული აქ 3 პირველი აი ეს ვარ ისნებანი თუ მეტმა საკითხმა კიეთახნებით კიეთახნებით ხო ერთი კი კი დი გადაიფარა კი ბატონო შესაძლებელია რა თქმა უნდა აგრეგატული მდგომარეობა შეიძლება ნივთერებებს შორისაც განვიხილოთ მაგრამ აგრეგატული მდგომარეობის ცვლილება უკვე იქნება მოვლენა და მოვლენაში შეიძლება განვიხილოთ ხო ესე იგი ნარევები ჰომოგენური და ჰეტეროგენული ნარევის დაყოფის ხერხებს უნდა იმსჯელოს მოსწავლემ შემდეგ ნივთიერების შეдგენილობაზე, კერძოდ შეдგენობის მიხედვით დაადგინოს მარტივია თუ რთული ნივთიერება და მასური წილის განსაზღვრა, ხო? აი აქ მოიჭეთ სხვა, ხომ არაფერს არ ეკითხებით აქედან? შესაბამისად, რაც მაქვს მე საკითხები მოცემული, ესე იგი, ძნeba ნივთიერებათა დაკავშირებით, რაც მოატანილი კითხვები იმასთან უნდა იყოს დაკავშებული ქემიშეფასების რუბრიკაც, ხო? ეხლა რას რას ვეკითხებით? რა უნდა იყოს დატანილი ცნebასთან ქიმიური ფორმულა. ესე იგი, ვალენტობის მიხედვით უნდა შეადგენოს მოსწავლემ ზალბატნაეთისა, ჟანგბადნაეთის molekulyuri formulebis და შესაბამისი სტრუქტურული ფორმულები, ხო? ვალენტობის გამოყენებით სხვადასხვა ელემენტის ესე იგი, სათა პერკიტის სცენები. აბავ აქ ქიმიურ მასალ რა გვაქვს? წყლის მოლეკულის აღნაგობის გამო საფუძვალ წყალში და ქინურში მოლეკულათ შორს ურთიერთქმედების ძალებს ე მსჯელობა, წყლის ანომალური თვისებების, ანუ ძირს აქ წყარზე გვაქვს განხელული და ჩვენ აქ რა შეიძლება შევიტანოთ? შეცვალოთ, ხო, წყალი, რადგან არა გვაქვს და სხვა სხვა ელემენტის ვალენტობიდან გამომდინარე შეჯოს მოსწავლე წყალბადნაერთებისა, ჟანგბადნაერთების molekulyuri formuli შედგენა და struktu strukturoli formulebis შედგენა, ხო, molek gen molekulyuri formulebis და molekulyuri formulebis საფუძველზე strukturoli formulebis შედგენა. ხო მასე იქნება, ამას ვეკითხებით, ხო, აქ მე სხვა რაფერს არ ვეკითხებით. და არ მეორე კითხვაც არის, მეორე კითხვაც. წყლის მოლეკულის აღნაგობის საფუძველზე, განასხაოს, ყინულის და წყლის სტრუქტურები. რატომ არის ყინული ძალზე მსუბუქი? სწორედ აი ამ სურათის საფუძველზე ეკითხებით, ხო? ხო გვაქვს ეს სურათი, ფოტო. აი ამ ფოტოს საფუძველზე, უნდა განასხაოს რატომ არის აა ესე იგი, q0-ის წყაზებს სუბუქი, იმიტომ რომ მოლეკულათ შორის მანძილი בערაღ დიდი არის და სიმკვრივე მცირეა ઉપასუხებს ამას და q0-ის წყაზებს სუბუქია. აა ხო, ეს არის ერთ-ერთი წყლის ანომალიის მიზეზი, ხო? და შემდეგ ფიზიკურ-ქიმიურ მოლექსე, ფიზიკური და ქიმიური მოვლენები გვაქვს ჩამოწერილი და უბრალოდ ცალკე აი ამ გرافებში მოათავსოს რომელია ფიზიკური და რომელია ქიმიური მოვლენა. ამ მოსავლე შეუძლია აა მოლენები, ესე იგი, კლასიფიკაცია ფიზიკურ და ქიმიურ მოლენებად კლასიფიცირება შეუძლია და შეუძლია აგრეგატული მდგომარეობის ცვლების მიხედვით, გრაფიკზე, გრაფიკის მიხედვით, რა განსაზღვროს ესე იგი, მოსებული მრუდი მიაკუთნოს ესე იგი, სხვადასხვა აგregatorულ მდგომარეობას ხო მაგალითად იცის რომ ყინულის ღობის დროს ტემპერატურა არ იცვლება და შესაბამისად აი BC მრუდი მიეკუთნება ღობის პროცესს ღობის პროცესს რომელიც მიეკუთნებაო ანუ ესე იგი აგრეგატული მდგომარეობის ცვლილების ასახვა შეუძლია გრაფიკზე და გრაფიკიდან ამოცნობა ამ ცვლილებებს დაახლოებით აი ასეთი რაღაც უნდა ჩავწეროთ აქ მეორე ესე იგი პირველი არის ფიზიკური დაქიმურმოლება დაყოფა და მეორე კიდევ აგრეგატუმ მდგომარეობის ცვლილების გამოსახო შეioutil. აკრაფიკულად და გრაფიკის საშუალებით კიდევ პირიქით ამოცნობა რომელი აგრეგატუმ მდგომარეობაზე არის საუბარი. აი ეს იქნება აუ უფრო მე ვიძოტ და ამენახებინა რომ როგორ შეიძლება შეიცვალოს შეფასების რუბრიკა ეს თრაც ყალზე არის შეფასების რუბრიკა აქაც არის მოთავსებული მოცემული როგორ შეიძლება შეიცვლოს ჩვენი კონკრეტული დავალებისათვის ხო იმის დამეხედვით ვადგენ შეფასების რუბრიკას რასაც ვეკითხებით ამ დავალებაში უაი ამის თვა მიდოდო თქვენთვის გასაზიარება. ერთი ერთი დამატება თუ შეიძლება, გალბატონალია. აი შეფასების ინდიკატ ანუ როგორ უნდა გავცეროთ, ხო, ეს კრიტერიუმები რა ზე დააყვნობთ, კიდევ ერთხელო სტანდარტი. აი ნახეთ, გავაზიარებ ახლა ის რაც ახლა გალბატონალია ბძანა, გავაზიარებ სტანდარტს და თემა პირველი თემის ფარგლებში. მერვე კლასი, რომელიც წყალი და ხსნარებია, ვნახოთ ახლა ეს მოცემულობა, ხო, რაც გაგვისაზრავს სტანდარტია. ის ზუსტად აქ გვიწერია, რომ წყლის ფიზიკური თვისებები სა და წყლის მონაწილეობით მიმდინარე ქიმიური გარდაქმნები უნდაა ჩვენოს. წყალში ხსნადობაზე ექსპერიმენტულად და ამ კონკრეტული დავალების ფარგლებში არ არ გვქონდა ჩვენ შემთხვევაში ხსნადობა განხილული მეორე ნივთიერებ წყლის ფიზიკური თვისებები უნდა ახსნა, სატომის აგებულებისა და მოლეკულათშორისი კავშირების საფუძველზე და ამაზე იყო აქცენტი გაკეთებული და ეს კრიტერიუმი აქ кое-კე ფუნდაიმ რუბრიკაში აი ამ ინდიკატორზე დაყრდნობით შემდეგი გვქონდა მოდელების შექმნის სხვადასხვა სახეობების გამოყენებით მარტივ და თუ ნიEntityTypeების განსხვავება უნდაა ჩვენოს და ამაზეც იყო წყლის და სხვა ნიEntityTypeების ფიზიკური და ქიმიური გარდაქმნების ახსნაო აი ქიმიური ფორმულის შექმნა ატომის აგნაგობის საფუძველზეო აგერ აკვე სტანდარტი გეუბნება რომ რა უნდა შეძლოს მასწავლებს პრობლემის გადაჭრა წყლის თვისებების შექმნილობის სიმულმნობის ნარევის კომპონენტებად და ის ხერხების და ასე შემდეგ მასური წილების გამოთვლის გამოყენებითო და ამას აქაც ეს დიახ, ეს აქედან ან აქედან პროცესს მასური წილები ამosalali დიახ, ჩვენი ამოსავალი წერტილი, weqdnobit <imit> standards, სტანდარტში მოცემული გვაქვს ჩვენ შემთხვევაში რა უნდა შეძლოს მოსწავლე, ანუ ინდიკატორები, ამას გარდავქმნით უკვე, ვაკონკრეტებთ იმ საკითხთან დაკავშირებით, განდაკვნით კრიტერიუმად და შესაბამისად ვანიჭებთ რაღაც ქულას, იმას რაც დაუშვათ ჩვენ როგორც ჩავთვით საჭიროდ, რას იღמית რა მოსულობით არის დატანილი, რომელი უფრო მეტია, რომელს რომელი ქულამ ივანიჭო და ასე შემდეგ. ანუ ყველა ვარიანში ჩვენი ამოსავალი წერტილი 2.1. განშეფასებისთვის არ აქვს მნიშვნელობა, განსაზღვრელი გვაქვს, განმოვითარებელი გვაქვს, მითმეტეს, როდესაც ნიშინი თუ აფასებთ, განსაზღვრელი შეფასების რუბრიკა გვინდა შევქმნა, ვეყნობით სტანდარტს და სტანდარტში გაწერილი ინდიკატორებს, რომლებსაც შემდეგ კრიტერიუმებად ჩავშლით მოცემული განსაზღვრელი შეფასების რუბრიკაში. ამიტომ სტანდარტს დავამატებთ, მან დაანთავრეთ უკაცრავად ხელი. დიახ, დიახ, დიახ. ერთი რამე მინდა დავამატო. ახლა ქალბატონ მარიანა მაჩვენა გრაფიკული გამოსახულება, ხო? აი ეს არის არაცხოვლებრივი ნიმუში სტანდარტში ჩვენ გვეწერა წინატლებში ეს წელს ესე გამოყופილად არა გვაქვს. ინფორმაციის ამო კითხოს სხვადასხვა საშველებიდან და ამ ერთი ერთი ფორმით მოცემული ინფორმაციის აღწერა მეორე გვერდით. აი ეს არის ძალიან კარგი მაგალითი. გრაფიკულად არის მოცემული რა ხდება და სიტყვიერად უნდა აღწეროს მოსწავლემ ეს პროცესი. სხვა შემთხვევაში შესაძლებელია სიტყვიერად ეწეროს, რომ აი ამ გრადუსს მოიყთა, ამ გრადუსი ასსსსს ამ გრადუსი აი ეს მოიყთა, ამის მიხედვით გრაფიკი უნდა ააგოს. ანუ ესეც ამის მაგალითია, რომ იმ შემთხვევაში პირიქით აკეთებს სიტყვიერად მოცემული ინფორმაცი აქია გადაყავს გრაფიკულ ფორმაში ხო? ანუ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზეც რო იმუშავოთ იქით სხვადასხვა ფორმით მიყა. იგივე აი სტრუქტურულ ფორმულებ ზე აპარაკობდნენ კოლეგები ბევრჯერ ახსენეს ხო? ესეც არის სიტყვიერად მოსავლემ იჩის რომ აი ასე ხდება და მე რე გრაფიკულად გამოსახა, ანუ ვიზუალიზაცია მოახდინა მისი. ანუ ინფორმაცია რომელიც მიიღო ერთი ფორმით გადა ასახა მან და გადა მისი ტრანს ტრანსფორმაცია მოახდინა სხვა სახით. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აი ამ დავალებაში აი ამის შეფასებაც კი შეიძლება ერთ-ერთ კრიტერიუმად კერომად რამდენად შეუძლია მოსწავლეს ერთი ფორმით მოცემული ინფორმაცია აღწეროს მეორე ფორმით, გადაიყვანოს სხვა ფორმაში. ესეც კი შეიძლება შეიაფასოთ თუ თქვენი მიზანი არის ის, რომ ერთ-ერთი უნარია ეს მოსწავლეს და ამაზე აუცილებელია მუშაობა და აი ესეც შეიძლება ხოლმე გამოიყენოთ აი ესეთი თითქოს არაფერი ხო, ჩვეულებრივი ამბავია, ახლა გრაფიკი იყო და აღწერა, მაგრამ თურმე ესეთ მნიშვნელოვანი უნარს ავითარებს აი ეს მარტივი ერთი შეხედვით მარტივი დავალება და აი ამაზე მინდოდა ხაზი გამესვა ახან მოცო პოზიციები. ზოგ ქალბატონო ნონათია, ნახეთ, ერთ ჩაგეკითხებით, ნახეთ სტანდარტში გიწერია ჩვენ თემა წყალდახსნარებში ასეთი მოცემულობა, მოდელების შექმნის სხვადასხვა შესაძლებლობების გამოყენებით, ნახეთ წყლისა და სხვა ნივთიერებების ფიზიკური გარდაქმნების ფიზიკური და ქიმიური გარდაქმნების ახსნა. в этом случае, когда содержим мы можем выазуроть, что в этом случае просто физикури гарантна, да, и чанацэриц, да, гвакс, стандартчи, да, и гвада. Да, адрес, это вся реализуемой информации, в и тва да. Эхла, это уже трансформида иам сахит, როგორ თქვენ иххва цаგვიкиთხეთ, მაგრამ ми гаფიрэ, ро, а это арерами ძალიან კარგი магალეთი, როგორც შეიძლება იცღარილი ტიპურად მოცემული ინფორმაცია გარდაიქმნება ცხრილში. ანუ ეს ვიზუალიზაცია მოხდა და აი ეს ძალიან ეხმარება მოსავლეს. აი სტავლი-სავლაზე რო ვლაპარაკობთ ხოლმე აი ცხრილი. გესვით ხოლმე რომ ფასდება განავითრია. აი ვიღაცა გრაფიკს რო აკეთებს, აი ეს უკვე კარგად იღებს. მეორეს მხრივ სიტყვიერი აღწერილობა უფრო მისაღებია. მესამე აი ცხრილში ხედავს, მაგრამ ესენი თუ არ გააკეთა, თუ არ დაინახა მოსავლემ, ვინ მიხდება მას რა უკეთებ ხოლმე და მასავლის თავлашი და აი ეს შეადგენებო ვაი მისი რომ აი მოსავლეს საშუალება მიეცეთ გაანალიზოს თავისი სწავლის პროცესი როგორ უფრო კარგად ითვისებს ის მიწოდებულ ინფორმაციას როგორ უფრო კარგად ითვისებს ამას როგორ უფრო კარგად აანალიზებს და აი ესეთი დავალებები დაგეხმარებათ აი ამაში და დაწესავთ თქვენ მოსავლეს დაეხმარება იმაში რომ განსაზღვროს როგორ სწავლობს უკეთესად მადლობთ და დიდი მადლობა კოლეგებს. აი ამ ძალიან საინტერესო ისეთი შეამოვნებით ვისმინე. მთელი აი 2 საათზე მეტია, 2 საათზე მეტია გრძელდება ეს ჩვენი შეხვედრა. თითქმის უკვე 3 საათი სრულდება და აი ერთი წუთით არ მომიმედუნებია ყურადღება იმის მიუხედავად რომ აი ნაციონები იყოს ჩემთვის ეს ყველაფერი და იმედი მაქვს რომ თქვენთვისაც ძალიან информативный იყო და ბევრ რამეში დაგეხმარება და გამოგაგددებს ძალიან კვალიფიციური ძალიან კვაფიო იყო ჩამოყალიბებული ყველაფერი და აი ბოლონნათი იყო აი ეს რაღაც კონკრეტულ მაგალითებზე იქნა განხილული და ამიტომა ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის რომ აი კოუჩებ მაგიჩვენეს ეს ანუ მოქმედმა პედაგოგებმა შეიძლება და მე წარმომედგინა ეს რაღაცა მაგრამ ჩემს საკუთარ გამოცდილებას მე ვეღარ მიჩვენებდით იმიტომ რომ ამ წუთში სკოლაში აღარ მშოავდა აი ის რომ კოლეგებმა გაჩვენეს ушлот როგორ რეალიზდება ის ყველაფერი რაზეც გელაპარაკი საგაკვეთილო პროცესში და აი შემაჯამებელ გაკვეთილ მასში დავალებაში როგორა ისახება ეს ყველაფერი მე მგონი ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან დიდი მადლობა გაგიწევთ თქვენ შემდგომ უშეაობაში კიდევ ერთხელ დიდი მადლობა კოლეგებს აი ამ ძალიან საინტერესო და კარგი სამი საათისთვის რომელიც მათან ერთად გავატარეთ ო 8 საათზე დავიწყეთ 2 საათი არ გებატონათი არ და მეტალი არცა ვართ. დიახ, 2 საათი. აჰა, კარგით, კოლეგებო, შეკითხები ხომ არ გაქვთ? თუ გაქვთ შეკითხვები, სადවත් კიパスოთ. როგორც ჩანს არ აქვს შეკითხვები. შეკითხები ალბათ შემდეგ უკვე გაჩნდება, როდესაც ამის რეალიზებას დაიწყებენ საგკეთილო პროცესში, მაშინ ხდება ხოლმე, ხო? რაღაცის კეთებას რო ვიწყებთ, კეთებაში ჩნდება უამრავი კითხვა და აი თეორიულად იმდენად დეტალურად და მკაფიოდ იყო ყველაფერი ჩამოყალიბებული და აი წერამდელო დისკუსია მას ბევრი რამე გაખાდა ნათები და მკაფიო და ამიტომ არ მიკვირს რომ ახლა შეკითხვები არ არის. მეგობრებო ძალიან დიდი მადლობა მანჩოც ვირფასო ლიკო ძვირფასებო კალბატონი თამილა შემოგვეხმიანა მესენჯერში რომ ისარია გვიან შემოვედიო და რა თქვითო თუ შეიძლება გაიმეორეთო რაიმე ესე იგი, ესეთი კონკრეტული არა, ქალბატონო თამილა, ეს არის პირველი დღე ჩარჩოს შევსებას, კოუჩი, ასე ვთქვა, ეხმარება კოუჩი სმენელს, რომ ჩარჩოში ავსებს ინोस, სასკოლო კურიკულუმის ჩარჩო. მეორე დღე არის შეფასება, უნდა აირჩიოს ორი მოდელიდან რომელიმე და ქალბატონო მანანამ ამ შეფასებაზე აი ესეთი დაზუსტებით ისაუბრა და თან კონკრეტული მაგალითებიც მოგეყვანეს ქალბატონებო და მე სამი დღე უკვე არის რომ აი ეს რაც იქნება დანერგილი, უნდა შემოწმდეს და არსებობს სხვადასხვა სადიagnostiko ინსტრუმენტი და ასევე კოუჩი გაგაცნობთ ამ ინსტრუმენტებს, რომელს აირჩევს თქვენ ამ პროცესების შე მონიტორინგის გასაკეთებლად. ლიკო იცით რა არის? აი ამ ინსტრუმენტზე როგორ შეგვიძლია რომ კიდევ უფრო აფიოდ ვუთხრათ. ხალბატონი თამა და ალბათ ყველა რევანდელ დღეს რაც განვიხილეთ. არა, ზოგადად, ზოგადად აი ბატონ ᱨევასთან ერთად რომ შედიოდით შეხვედრებზე, ანუ რა გამოცtildeება გამესამეთ ეს. დიახ, მესამე დღესთან დაკავშირებით. მე სამე დღეს განვიხილავდით ესე იგი შეფასების 4 ინსტრუმენტს შეფასების დიაგნოსტიკური შეფასების 4 ინსტრუმენტს განვიხილავდით. ანუ თავისავად ოდესაც პროცესი მიდის სწავლა-სწავლების, აქ აუცილებელი ხდება როგორ ვასწავლეთ ხო შეფასების ესე იგი განხილვა დიაგნოსტიკური შეფასება ანუ წლის განმავლობაში ორჯერ ან სამჯერ ტარდება დიაგნოსტიკური შეფასება და ამის მიხედვით უკვე ვაანალიზებთ პროცესებს რამდენად არის მიღწეული შედეგები რა გავაკეთეთ კარგად რა ვერ გავაკეთეთ და აუშვათ მასშტაბი საჭიროება გამოიკვეთება ამ დროს ან დაუშვათ არა მარტო მასშტაბის, არამედ ხარვეზი შეიძლება იყოს აქტივები ვერ მოვარგეთ ისე როგორც საჭიროა, რესურსები ვერ მოვარგეთ ისე როგორც საჭიროა და ამოსწავლისათვის ნუ არიყო მზაობა არ ქონდა მოსწავლეს მისი გაგების და აი აქედან გამომდინარე შემდეგ ვიღებთ გადაწყვეტილებას რა უნდა შევცვალოთ სწავლების პროცესში, კომპლექსური დავალები იქნება თუ კომპლექსური დავალების გარეშე, რისი შეცვლა მოგვიწევს და უშუალო შეიცვალოს აქტივობები, შეიცვალოს რესურსები, დავუშვა ტექნოლოგიური კუთხით რაიმე შეცვლა და ასე შემდეგ, ხო? ეს არის დიაგნოსტიკური შეფასების 4 ინსტრუმენტი, რომელსაც მე სამი დღეს ვეხილავთ და შემდეგ, ну, მასშტაბის საჭიროების გამოკვეთაც ხდება ამ დროს. ამას გავეცნობთ მესამე დღეს. მაგრამ ჩვენ როგორ მივყვებით ახლა ამ პროცესებს არ ვცი ეხლა დღეს განვიხილოთ განსასწორებელი შეფასების რუბრიკა ხო წესით მე შემდეგ უნდა განვიხილოთ განმავითარებელი შეფასების რუბრიკა ხო მასეა შე შესაძლებელია, რადგან განმავითარებელი შეფასება ზუსტად აიმი შეფასების პროცესსა და იმისადიაგნოსტიკოს როdze სამუშაოზე, როდესაც ვსაუბრობთ ეს ერთთლიანობაში დასანახი პროცესია. ანუ დიახ, ანუ დამგეგმე ახლა ჩვენ ავტორიზაციის განაცხადის შეფასების პროცესში, სკოლები გგმავთ მომავალ სასწავლო წლისთვის მოწემულობას ხო სექტემბრიდან როგორ უნდა განხორციელოს სწავლა ქიმიაში კონკრეტულად ჩემს კოლაში შესაბამისად პროცესის ეს ციკლი რომ გავიაზროთ სწრulat ანუ დაგეგმე განხორციელე, დაიწყე განხორციელება, ამ განხორციელების პროცესში მე მჭირდება აუცილებლად დიაგნოსტირება, შუალედურად, დავშათ ორჯერ თუ ერთხელ თუ სამჯერ, ამას სკოლა გადაწყვეტს, მჭირდება დიაგნოსტირება, სად ვარ მიყვები კი პროცესებს რა შეცულახობა მჭირდება ამიტომ ამაში მეხმარება სწორედ განვავითარებელი შეფასება ეს უნივერსალურია ეს ხო თლიანი პროცესის თანამდევია ეს განვავითარებელი შეფასება ხარ უნდა აგუფათ მხოლოდ როგორც ჩემს მიერ გაცემული კომენტარი ხო უკუკავშირი ეს განვავითარებელი შეფასება მოიცავს ოდესე განხილავთ უფრო დაკრულებით და თქვენც იმ სამ დღიან შეხვედრებზე მოიცავს პროცესს ან გამოიაზრება მოსწავლის მიმართ გაცემული აუშერი მოიაზრება მასშტაბის თვითშეფასება, მოიაზრება მასშტაბების საჭიროება ამ პროცესებში დანახული თუ შეიძლება რომ მიკროფონი გამორთოთ ვისთანაც ჩართულია შესაბამისად აი ეს ინსტრუმენტები რომლებიც დაmanaxebs და momcems ამ პროცესის განხორციელების პროცესში და ბოლოს დასრულებისას დიაგნოსტირების საშუალებას momcems, სწორედ ამაზე იქნება მესამე დღეს საუბარი და პლუს აი ეს მასშტაბების საჭიროების დანახვაც, რა საჭიროება იკვეთება კონკრეტულად მასშტაბლუისთვის, იმისათვის რომ თრიანობაში გავა როდო პროცესი ამ ყოველაფრის ერთად ჰოლისტურად აღქმის შემდეგ და გაანალიზების შემდეგ კათედრებზესაგნის პასტავლებლებთან შეჯერების შემდეგ უკვე იკვეთება შემდეგი სასწავლო წილისთვის რა უნდა შევცვალოთ ჩემს საგნობრივ კურსულოუმში, როდესაც ქიმიას ვასწავლი, როგორც ფიზიკა ფიზიკაში, ანუ უკვე ეს ეს მთლიანი ციკლი ჯაკეტი ლიციკლია, ხო? დაგეგმე, განახორციელე, შევაფასე, შევცვალე, ანუ რევიზიაც განახორციელე და შემდეგი წილისთვის ფაქტიურად უკვე დაგეგმილი მაქვს იმიტომ რომ ახლა რაც შესაძლელი იყოს შეცვალე, დავამატე მოვაკელი და ასე შემდეგ მოვარგე საჭიროებებს და უკვე შემდეგი სასავლოთლისთვის. აი ეს ციკლია ზუსტად, რასაც ავტორიზაციის პროცესი განიხილავს, ამ ციკლზეა დაფუძნებული ის სტანდარტებიც, რომლებიც რომლებიც მიხედვითაც მოწმდება და ამ შემთხვევაში იდენტიფიცირებ ახდება სასავლო პროცესში რა ხდება როგორ და ასე შემდეგ ავტო ეს არის სტანდარტებსაც დაცულებით გაეცნობით ამ 3 ორი სამი კვირის განმავლობაში, როდესაც თქვენთან, თქვენს სკოლასთან იმუშავებს მხარდამჭერი ჯგუფები, ყველა მიმართულებით მათ შორის, საგანმობრივი კურიკულუმის მიმართულებით ჩვენ თիմის კოუჩები, აგერ ლიდერობის მიმართულებით კოორდინატორები და ეს შეხვედრები იქნება ერთ მთლიანობაში დაგეგმილი, ერთი მთლიანი პროცესის ახსაქმელად და ეს პროცესი სხვა არაფერია, თუ არა სექტემბრიდან 15 სექტემბრიდან ივნისის 15-მდე განხორციელებული სასწავლო პროცესი, გაკვეთილები, რომლებიც დაფუძნებულია კომპლექსური დავალებებით სწავლებით, შევასწავლო მოსწავლეებს ის საკითხები, თამინიმუმი, რასაც სტანდარტიგან მისაზღვროს, ამას როგორ განხორციელებს, სწორად მიდის თუ არა და ასე შემდეგ, ეს დიაგნოსტიკო შეფასება მომცემს ამის საშუალებას, ეს ინსტრუმენტები, რომლებსაც შევარჩევ, თურმე შესაძლელი მაქვს ჩემი საჭიროებიდან გამომდინარე ან მოსწავლეთა მოცემულებიდან გამომდინარე, მათ უკავშირ დააფუძნებით, ამასაც ამ ინსტრუმენტებსაც გავეცნობით და მოკლედ ეს მთლიანობაში ციკლი შეიძლება იკრა უკვე და ეს ციკლი მუდმივად მეორდება, ხო? შემდეგი სასავლო წელი, კიდევ შემდეგი სასავლო წელი და ჩვენი მთავარი ეს ციკლი ყოლა მიმართულება ეფუძნება ერთ უთვრეს, ეს არის მოსავლე და მისი შედეგები, რომელსაც სასავლო კგმესთან მიმართებით ეს არის ამოსავალი წერტილი და ამ ამ მასშტავლეს თავისი მიღწევებით, თავისი შედეგებით ემსახურება ყველა სხვა დანარჩენი. ეს ყველა სხვა პროცესი მიმდინარეობს და ხორციელდება მხოლოდ და მხოლოდ ამისთვის, რომ სივრცე მასშტავლებელი, მასშტავლე, გარემო იყოს ინკლუზიური, იყოს დიფერენცირებადი, იყოს მორგებული იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს მოსავლეთა შედეგები. ესაა ზუსტად ამას განიხილავს ავტორიზაცია ამ მიმართებით ხდება მუშაობა ამ მიმართებით და სწორედ დანერგვის პროცესი როგორ ხდება ერონული სასავლო კგმის ერონული სასავლო კგმის ამას განვიხილავთ სწორედ ასე რომ შეფასება ეს ყველაფერი რომ მხოლოდ სკოლებს ეხება და იმას წარებლებს იმიტომ რომ ძალიან ბევრი მასშტაბურია შემოსული ეხლა ვინც არ გადია ამ წუთში ავტორიზაცია ეს ეს უნდა ვთქვათ რომ ეხება მხოლოდ იმ სკოლებს რომლებიც რა თქმა უნდა სვასაც შეუძლიათ იგივე ისარგებლოს ამ რუბრიკებითაც და საერთოდ ასევე წაიყვანოს პროცესები კომპლექსური დავალებები განახორციელოს და ასე შემდეგ მაგრამ ძირითადად სამდღიანი ტრენინგ მოდული რამაცაც ჩვენ კოუჩინგს ვატარებთ ამ მიმართებით ეხება მხოლოდ იმ სკოლებს რომლებიც ავტორიზაციას გადიან ახლა ყველა თუმცა დანაჩენი სკოლებიც აგერ უახლოესი შემდეგი ორი სასწავლო დაწესებულების განმავლობაში ყველა სკოლას მოგვიწევს ამ პროცესებში ჩართვა შესაბამისად რაღაცა તો દોзите მზაობა უკვე გვექნება რაღაცა ერთ მოცემულობას თუ მოსინჯავ გამოვიყენებ ისევე როგორც მაგალითად მე ან ქალბატონი ლიანელის მიერ თქვენგანი ესეთ საქმეა ესეთ წინ გადადგმული ნაბიჯია იმიტომ რომ იმ პროცესში უკვე როდესაც შევა ნებისმიერი სკოლა რაღაც მზაობა უკვე გვექნება შესაბამისად ის პროცესით ჩვენთვის უფრო მარტივი იქნება არ არის რთული ახლა როდესაც რუბრიკებს დავსაუბრობთ ხო ამ ასეთ რუბრიკებს ჩვენ ຄმნიდით ყოველთვის ნეირონული სასწავლო გეგმის ფარგლებშიც ასე ინდიკატორებს გაწერ გადავაკეთებდით, მოვარგებდით, თუ შევქმნიდით ინდიკატორებს კრიტერიუმებად შეფასების და ასე შემდეგ. მოკლედ, უბრალოდ ახლა ეს პროცესი თეორიაში უნდა აღვიქვა და გავმიჯნოთ და უშოთ რომელ მოდელს ავირჩევთ გამ საზღვრელი შეფასებით, როდის ვაფასებ, როგორ ვაფასებ და ეს რაღაცა სტრუქტურულად გაწერილი, ასეთი რუბრიკები მაქვს, აგერ კომპლექსური დავალებები მაქვს შეર્ჩეული, რომლებიც უკვე განხორციელე, ინსტრუმენტი მაქვს შეર્ჩეული, ეს კოლუმიც რააფერია, თუ არა აკინძული ეს მოცემულობა. რომელი მოდელის არ უნდა ავირჩიოთ გამ საზღვრელი შეფასების რუბრიკა, ყოველ შემთხვევაში ერთნაირი, ეს ინდიკატორებზე დაახლოებით იქნება. ასე რომ მაგასაა. ხალხო ნუ მაგას, შეკითხებია შემოსული, ჩანაწერთან დაკავშირები და იმასა როდის იქნება ეს სამდღიანი და თუ შეიძლება რომ განვმარტოთ დეტალურად. პევრი კითხულობს ახლა ახლა უყურებს შეკითხვებს და დიახ, დიახ, მოკლედ შევთანხმდეთ რომ ეს ჩანაწერი, ვინც ახლა შეხვედრას ესრება აა ეს ჩანაწერი ჩატში, Teams-ის ჩატში მათთვის ხელმისაწვდომი იქნება, როგორც კი ჩანაწერი გაითიშება და აა შეინახება, ხო? რაც შეიძლება იმ სამ დღეან აა ამ სამინისტროს ვებს, მე მგონი თვითონ აკვეყნებს. არიყო ჩანაწერი ხელმისაწვდომი წინა ჩანაწერები. ამ შემთხვევაში, ოდესაც საჯარო გახდება ეს ჩანაწერი ხელმისაწვდომი იქნება. მეორე კითხვაზე, ანუ ოდის დაიწება. აა იმ 32-დან 33 სკოლას უსტი ვის ხვი ამგვირაში რომ სკოლებთანაც მუშაობთ არ მახსოვს სამწუხაროდ უკვე გეცნობებად დღეს სამშაბათია და ხვადიდან უკვე იწყება საგნობრივი ტრენინგები დღეს საღამოს უკვე ან ხვალ ყოველ შესაძ შემთხვევაში ხვალ იმ სკოლებს უკვე გეცნობებად კონკრეტულად დაგიკავშირდებიან თქვენი ქიმის კოუჩები რომელთან ერთადაც გაივლით ამ სამ დღეან ა კოუჩინგს ანუ დახმარებას ჩვენი მხრიდან კონკრეტულად იქნება დროთ განსაზღვრული, შესაბამისად, ბევრი არ იქნება, ბევრი მასშტაბებელი. ორი მაქსიმუმ სამი სკოლ შეიძლება იყოს გათიანებული ტიტულ შეხვედრაზე. ასე რომ ფაქტიურად ინდივიდუალურად ხდება ამ სკოლებთან ეს პროცესები თქვენს ყველა კითხვაზე გასუხი იქნება, გაცემული და მაქსიმალური ხარდაჭერა ჩვენგან იმისათვის, რომ ეს პროცესები აქტიურად ყოველგვარი ამ ისეთი ხელვის, ზედმეტი დაზამבולობის და ძალიან ისეთი შვიdetach წნარად შეውდეთ ამ პროცესებს, იმიტომ რომ სანერვიულოთ, არის არაფერი. ეს პროცესები არ მოიცავს, ეს არის სათანადო, ხო, ესეთი უნიციები, ეს არის პირიქით ჩვენს დასახმარებად მასშტაბის, მასშტაბის პირველ რიგში დასახმარებელ დამართული პროცესს. წესად მე უკაცრავად რაიმე ხარვეზია ამ ხარვეზების აღმოფხვრელად და საგენტრიანად სამინისტროს გუნდი ამ სადარის დახმარებისთვის და შესაბამისად ეს დახმარებაა უზრუნველყოფილი. რომ დაგიკონტაქტებიან ინდივიდუალურად ამ ის კოუჩები რომელთაც ერთერთათაც სამ სამთლიან მოწევებას გააჩნიათ. რა შეეხება დანარჩენ სკოლებს რომლებიც ჯერ არ გამდივართ ავტორიზაციას თანდათან ახლა შემდეგ კვირების განმავლობაში თუ მოვიაზრებით ამ სემესტრში იმ სკოლების რიცხვში რომლებიც ამ პროცესში ერთვებიან თანდათან მოხდება დაკავშირება დანარჩენ სკოლებთან შესაძლოა ის განაწილდება შემდეგი სასწავლო წლიდან ანუ სექტემბრიდან მოხდება და იგივე პროცესები განმდეორდება იმ სხვა სკოლებთანაც შესაძლოა მოცირედით რა სტრუქტურან დროან სხვა რამ შეიცვალოს მაგრამ ძირთადად ავტორიზაციის სტანდარტები გვაქვს ის არ არის ის უცვლელი ამ შემთხვევაში რა რაზე დაყრდნობითაც გადის სკოლა ავტორიზაციას და შესაბამისად შესაბამისი რესურსებით ასეთი დახმარებით სამშავლ შეხვედრებით ყველა სკოლასთან იქნება დაგეგმილი და იქნება მისული აბსოლუტურად ყველა ის რესურსი ყველა ის დახმარება რასაც რაც დაგეგმილია ამ პროცესში ჩვენი მხრიდან ჩვენ ყველანაირად მზად ვართ მაქსიმალური დახმარება აღმოჩენით იქ და ხომ არის რა მე კი თუ ყველაფერი არის გასაყიდი მადლობა ბატონო მანანა ყველა კოლეგა ძალიან დიდი მადლობა დიახ შემო მოსურადღებიისთვის ესეთი მადლობა ყველა პრიზათვის საკმაოდ საინტერესო სემინარია დიახ ეს არის პოზიცია მომდე შეხვედეთ კი ბატონო აი ამაზე დიახ მიუხედავად იმისა რომ ჩემი escola არ გადის წელს ავტორიზაციას, თუ არის შესაძლებლობა სიამოვნებით მოვიסმენ ასე ტრენინგებს. ანუ ჩვენ შაბათის შეხვედრები როგორც გვქონდა ხოლმე, ხო, ორ კვირაში ერთხელ ამ სიხშირით, ეს შაბათის შეხვედრები ისე გაგრძელდება, ხო, კაბატონაცია, ან კაბატონა sofia და შესაბამისად დიახ, შაბ არ ვიცი ეს შაბათის შეხვედრა ყოველთვის სამშაბაც იქნება განმოტანილი თუ ისევ შაბათს განახდება ხოლმე, ვერ გეტყვით შაშანის წელსაც. დიახ. ხოლმე, როც გეცნობება თაუცილებლად, ვეცდებით რომ ის ეს საკითხები ისეთი ფორმით შემოგთავაზოთ რომ მიმდინარე პროცესშიც, ავტორიზაციის პროცესშიც რაღაც მზაობა გქონდეს, წინასწარი და რაღაც დაგესმაროთ. კიდევ გაგიმართოთ ეს процесіам процеში ჩართულობა თქვენ ასე რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენი ფეისბუქ გვერდის social-ებით გეცნობებათ ამის შესახებ ყოველჯერზე და ვისაც სულ ეს არის ჩვენ შემთხვევაში ეს შაბათის შეხვედრები ხომ არ არის სავალდებულო ხო ასეთ შემთხვევაში ვისაც სურვილი ექნება რა თქმა უნდა შემოבძანდება და რაც შეეხება იმ სამდღიან ტრენინგებს იქაც რომ ეს სკოლებთანაც მიდის მუშაობა ამ კვირის განმავლობაში, იგი სკოლები უშუალოდ იქნება ჩართული პროცესში. კარგი, სხვა ისეთი კითხვა არ არის შემოსული, რაზეც ჩვენი პასუხი. დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა თქვენი დაინტერესება. და თუ რაიმე გაქვთ, ჩატში ჩაგიგდებთ, ძალიან კარგი იქნება. დიახ, კარგი და ჩვენ ჩატზე წდომა გაქვთ, თქვენ შეგიძლიათ ჩატში არ აა. აუ ჩატზე წდომა არ გექნებათ, იმიტომ რომ იყო სხვა შეფოთება, სადაც ასეთ შეთხება და არ კონდათ და ამიტომ ჩვენ რაღაცნაირად მოვახერხებთ ამათ ატვირთვას, ხო? ვიკითხოთ როგორ და სად შეიძლება ისე რომ ისე წდომა იყოს კოლეგებイスთვის და აჰა, ალიკო, მაიკო Twitter-ს ხოლმე ჩვენს რესურსებზე, ჩვენს Facebook-ზე და მაიკოს მივცეთ ბანძე. კი ბატონო, კი ბატონო. კი ბატონო, თუ რაღაც ის დაგერხმარებად ასეთ რაღაცა. აჰა, რა უნდა დაგაკეთოთ ამაც. აჰა. კი ბატონო. ეს ძალიან საინტერესო იყო თავანდელი შეხვედრა. მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. კარგად გაზადები.